საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ გადაწყვიტეთ დასწრება ამ შეხვედრაზე. მე ვარ გურამ მეგრელიშვილი, მაგრამ მან სანამ გეტყვით ყველაფერს, ასე ვთქვათ, ჩემს შესახებ გეტყვით სათხართ. ეს არის ფასკუნჯი, გურამ მეგრელიშვილის წერის საავტორო სკოლა. ამ სახელის არჩევაზე მოკლედ მთელი გუნდი ერთად მსჯელობდით, თავიდან აქაურობას ერქვა ფასკუნჯი წერითი თერაპია და მე უბრალოდ რაღაცნაირად ესე ჩამოყალიბდა ეს სათაური და ჩვენთან პერიოდულად იმართება შეხვედრები, აქცენტი ძირითადად კეთდება წერაზე, ხატრული წერის მასტერკლასებია ჩემი, თუმცა ამის გარდა გვაქვს ხოლმე სხვადასხვა საინტერესო თემატური შეხვედრა. შეხვედრების რაღაც ციკლი, ცალკეული შეხვედრებიც და კურსებიც, რომელიც იმითი არის საინტერესო და გამორჩეული, რომ ყველა არის საავტორო და ანალოგი მანამდე არ ქონია, ანუ არსად არ ჩატარებულა იმ ფორმით. აქ რომ ტარდება, შემდეგ სადღაც შეიძლება ჩატარდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პრინციპი ესეთი იყო, როცა გეგმავდით, ასე ვთქვათ, ამ კურსებს და მე მგონი ამართლებს საინტერესო სივრცე მეტნაკლებად შევქმნით. გარემოს ხედავთ, როგორიც არის, რაღაცა ისეთ სახლური გარემოა, ფასკუნჯიც რო ქვია, შემთხვევითი ამბავი არ არის, ზღაპრული გმირი იცით ხო ფასკუნჯი, ხის კენწეროზე რო ცხოვრობს და ზღაპრის გმირს ეხმარება უფსკრულიდან ამოსვლაში, ზევით. ესეთი ის არის, რა ქვია, ზღაპრული პერსონაჟია, ძალიან საინტერესო და მე მახსოვს, რომ ბავშვობაში ზღაპრების კითხვა ძალიან მიყვარდა და ეს გმირი ძალიან მომწონდა ხოლმე, რაღაცნაირი უცნაური გმირი იყო, ზღაპრული ცხოველი, აწეღა რო გაჩვენეთ, რომ წიგნი ვიყიდე მეთქი და შემთხვევით ვიპოვე ეს. ეხა აღმოვაჩინე, რომ აქ ახატია ეს ფასკუნჯი, 100 წლის წინანდელი გამოცემული წიგნი არის. როცა ვაკეთებდი აქაურობას და კონცეფციას ვქმნიდი, ფიქრობდი რა დამერქვა დავარქვი ეს ფასკუნჯი და მე ეხლა დღეს ჩემი მოსწავლე მეუბნება, რომ სახინკლე არის რაღაცა ფასკუნჯი ქვიო და როგორ გავარჩიოთ ერთმანეთისგანო და ნუ ესეთი ხუმრობებიც არის. ხო, რა თქმა უნდა, კი. კი, ქართული მითოლოგიური გმირია და ნუ ისეთია, ბევრს უყვარს როგორც ჩანს ჩემნაირად და დაარქვეს ეს სახელი. მე ვარ გურამ მეგრელიშვილი, 54 წლის, ცხოვრობ თბილისში, მყავს მეუღლე და 2 შვილი. გატაცებული ვარ, რა ვიცი, მოგზაურობით, ჩემი მთავარი ჰობი ალბათ ეგ არის. ვარ ავტორი რამდენიმე წიგნის, ამ წუთისთვის დაწერილი და გამოცემული მაქვს 16, 2 წიგნი მზადდება კიდე მალე გამოიცემა, სავარაუდოდ ამ დღის სინათლეს იხილავს. პროფესიით ვარ ფსიქოლოგი, თუმცა ამ მიმართულებით მე არ მუშაობ, არ არის ეს ჩემი, ასე ვთქვათ, ძირითადი ინტერესის სფერო, მაგრამ მოხდა ისე, რომ ჩემი საყვარელი საქმე რაც არის, ასე ვთქვათ, წერა და ის პროფესია, რომელიც ვისწავლე, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად შევაჯერე და გავაკეთე ჩემი საავტორო კურსი წერითი თერაპიის, ამით დაიწყო ზოგადად აქაურობა, რომელიც ძალიან საინტერესო და ორიგინალური აღმოჩნდა იმ თვალსაზრისით, რომ ის ტექნიკა, რომელსაც მე უზიარებ ხოლმე მსმენელებს, მათთვის მსმენელებისთვის საინტერესო აღმოჩნდა იმ თვალსაზრისით, რომ ჩემდაუნებურად საკუთარივე რაღაცა ტექსტების, ესე ვთქვათ, ანალიზის შემდეგ მივაგენი რაღაც გასაღებს, რომლითაც მივხვდი, როგორ ლაპარაკობს ჩვენი ქვეცნობიერი ჩვენთან ტექსტების წერის პროცესში, აი წერის პროცესში. ეს ძალიან საინტერესო რაღაც ამბავი არის და ვინც გადის ხოლმე ამ წერით თერაპიას ან თვითონ წერის მასტერკლასებს, ისინი დამეთანხმებიან, რომ ჩვენი ცხოვრება რაღაცნაირად თითქოს თავდაყირად დგება ყოველი დაწერილი გვერდის გამოჩვენებით. ხო, და მოკლედ ესეთი კურსი გავაკეთე და მოკლედ ეს კურსი საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა, ბევრი მსმენელი მყავდა უკვე 3 წლის განმავლობაში და იმედია კიდევ ბევრი იქნება და კიდევ მეორე ჩემი ძირითადი მიმართულება ეს არის წერის მასტერკლასი. აქ მოდიან ადამიანები, სწავლობენ წერას, მე გამოცემენ წიგნებს და დიდები. არა, ბავშვებთანაც მუშაობ, იქ ცოტა სხვა ტექნიკა. ეს არის დიდებისთვის კურსი. რამდენიმე ტექსტი უკვე დაიწერა, გამოიცა, რამდენიმე გზაშია,
რამდენიმე შეპირებულია რომ დაამთავრებს, სახელ და გვარს არ ვიტყვი. ხო, დასაწერი და მოსაყოლი ამბავი ყველა ადამიანს აქვს, რატომღაც ფიქრობ, რომ იმედია ქართულის მასწავლებელი პედაგოგი არ ხართ, აქ ვინმეს წqvit ხოლმე რომ ვამბობ, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ჩემი დაკვირვებით ქართულის მასწავლებლებმა იციან ხოლმე ჩვენი ესე თქო მენტალური კასტრირება მაგ თვალსაზრისით რომ არ დაწერო, არა ეს არის რაღაც განსაკუთრებული ნიჭი, უნარი და ეს შენს უგეშინია და სულ კანკალებ რომ ვაიმე როგორ შეიძლება ეს რაღაცა სპეც ადამიანების საქმეა, არ არის ესე. თქვენ მიხვდებით რომ დღეს ესე იგი ეს ერიკ ბერნის იმპრინტებზე 12 იმპრინტი არის ეგეთი მოკლედ მაგაზე ველაპარაკებთ ჩემ მოსწავლეებს ხო პატარები არიან მაგრამ ძალიან კარგად გაიგეს და უხსნიდი რომ აი ჩვენ შემთხვევაში წერითი თერაპიაც და წერის მასტერ-კლასიც არის აი ამ სცენარების გადაღეჭვის და დამთავრების და დახურვის საუკეთესო ტექნიკა. ამაზე მაგარი არაფერი არ არსებობს. მნიშვნელობა არ აქვს ხელი წერს თუ ლეპტოპში წერს. აქ მაგას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. სულ სხვა რაღაცას აქვს რა. და აი ეს სიმულაციები, რასაც ლიტერატურა აკეთებს, ჩვენი ტვინისთვის ყველაზე მაგარი საშუალება არის წერა. ანუ არტ თერაპიის ბევრი მიმართულება არსებობს, ხატვა, მუსიკა და ასე შემდეგ. ძალიან მაგარია და კარგად მუშაობს, ვისაც გაუვლია ეცოდინება, მაგრამ წერას აქვს კიდე რაღაც დამატებითი და ის რაღაც არის ხოლმე, რომელიც მე მაგრა გვეხმარება და თქვენც ნახავთ, რომ ეხლა დღეს არაფერს განსაკუთრებულს არ გავაკეთებ, მარიამს მადლობა მინდა გადაუხადო, რომ მარიამის გაკეთებული ეს პრეზენტაციაც და ჩართული იყო ამ პროცესში, როცა იდეა უთხარი ერთად გავაკეთეთ. მე და მარიამა ეს შეხვედრის ასე ვთქვათ ფორმა და აი ნახავთ რომ არაფერს განსაკუთრებულს დღეს თითქოს არ გავაკეთებთ, მაგრამ რაღაცეები ტვინში შეიძლება დაალაგდეს მარტო ერთადერთი რაღაცის გამო, რომ თქვენ რაღაცების დაწერას აქვე ეს მცირე რაღაცას მოახერხეთ. ყველაზე მაგარი რაღაც არის, აი სულ ვამბობ ხოლმე, რომ მე მგონი აი ყველამ რომ წეროთ ისე როგორც უბრალოდ მან მნიშვნელოვანია რომ როცა სწორი ფორმით მიყვებით ამ წერის პროცესს და ქაოტური არ არის, მხოლოდ მაშინ იღებ ნამდვილ შედეგს. იმიტომ რომ ქაოტური წერა, დღიურების წერა კარგია, მაგრამ ამას შედეგი არსებითი არ აქვს. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია დრამატურგია, იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრებას აი ერთ-ერთში ამ დრამატურგიას მიყვება. უბრალოდ აი თქვენ რო ნახოთ წერის მასტერ-კლასზე, რომ სულ სხვა რაღაცებზე ვლაპარაკობ, წერის იმაზე, ხო, თქვა აგება პრინციპი, მაგრამ ადამიანი უსმენს და ხვდება, რომ ესეთია ცხოვრებაც, დრამატურგიაც. სხვანაირად ტექსტი არ გამოდის კარგი. სხვანაირად უბრალოდ არადამაჯერებელი არის რა. და აი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რო წერთ, მე ვფიქრობ, რომ ამითი მე მინდა ერთი შეხვედრა გავაკეთო, ესეთი იმედია გამომივა. სათაური მაქვს მოფიქრებული ჯერჯერობით და შინაარსი ბოლომდე არ ვიცი. ესე უნდა დავარქვა დოსტოევსკის რომ არ ეწერა და სტალინს წერა გაეგზელებინა, ესეთი სათაურია და ნუ შინაარს მიხვდებით პრინციპში რა რისი თქმაც მინდა რა. ძალიან სერიოზული თემაა საფიქრალად. განსაკუთრებით იმ ნაწილში დოსტოევსკის რო არ ეწერა, რა მოხდებოდა. ახლა მე გთხოვდით რომ რა კი აქ შევიკრიბეთ კონკრეტულ თემაზე სალაპარაკოთ, მე და ჩემი გარემოცვა, ხო ასე ქვია. თუ მიაქციეთ პოსტერზე ვიყავი მე, რაღაც ციფრები 10 ის იყო, რა ქვია, გრაფა თუ როგორ არის ჩამოწერილი და კიდევ ერთი რაღაცა იყო ამ პოსტერზე დახატული. თუ გახსოვთ რა იყო? თუ მიაქციეთ სეკატორი. სეკატორი იცით ალბათ რისთვისაც არის, ხო? ხო, სეკატორი არის რაღაცების გასასხლავად. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა იქნება სწორედ ამ ტექნიკის ისეთ უბრალოდ თქვენთვის გაზიარება, თქვენ შეგიძლიათ დაეთანხმოთ, შეგიძლიათ არ დაეთანხმოთ. უბრალოდ მე ვეცდები რომ გითხრათ, როგორ მუშაობს ეს პრინციპი. ამ შეხვედრის იდეა მე დამებადა შარშან, როცა ვიყავი ნეპალში. და იქ რაღაცებ გადავხარშე ჩემთვის ხელახლა და რაღაც ამბებზე ვფიქრობდი და ძალიან მაგარი გამოცდილება იყო იქ ყოფნა, აი დღეს ჩვენ ვლაპარაკობდით ჩიტვანის ჯუნგლებში მოგზაურობაზე და მოკლედ იქ რაღაც თემაზე რო ვფიქრობდი, მივხვდი რომ ნეპალში მოკლედ ცხოვრობს ძალიან თავისებური ხალხი რა, რაღაცების სჯერათ, სწამთ, რაღაც აქ არის შავი მედიცინა, თეთრი მედიცინა, რაღაცა ენერგიები, ამბები, ამ ყველაფერს მე არ მჯერა ხოლმე, ვარ ძალიან ისეთი, რა ქვია, პრაგმატული მიწაზე ვდგავა. მაგრამ ამ საუბრის პროცესში მე აი ხო იცი დროსა და სივრცეში რო დაემთხევა, რომ სრულიად შემთხვევით
ესე იგი წავიკითხე იუნგის ერთ-ერთი ტექსტი და მისი ინტერპრეტაცია, სადაც იუნგი წერდა იგივე ამბავზე, რაზეც ნეპალელები მელაპარაკებოდნენ, გარემოცვაზე. და რა მნიშვნელობა აქვს გარემოცვის ფილტრაციას, აი როგორც წყალი შეიძლება ჭუჭყიანი წყალი მოედინებოდეს ონკანში, მაგალითად ჩემთან სოფელში აგარაკი ავიშენე, ასე ვთქვათ, მცხეთის რაიონი არის ნავაზი იმ აგარაკზე, მოკლედ პერიოდულად უცბად მოდის ხოლმე ჭუჭყიანი წყალი, იმიტომ რომ რაღაც აუზი და რა ჩვენ ხო ერთად ვართ და გამოსავალი ხო რაღაც ხო უნდა ნახო, ეხლა მუდმივად შეიძლება ვერ მოიტანოს ასმელი წყალი და ამიტომ დავაყენე ბევრი ფილტრი ერთმანეთის თანმიმდევრობით და უკვე ბოლო რაღაც შედეგი შედარებით სუფთა და კარგი გამოდის, ხო? აი სწორედ ასეთი ფილტრაცია გვთავაზობდა ერთის მხრივ ნეპალელი ვიღაცა გურუ და მეორეს მხრივ იდენტურად, ოღონდ აბსოლუტურად სხვა სახელებით იუნგი, რომლის ასე ვთქვათ, აი ამ სინთეზს და გაზიარებასაც მე დღეს თქვენთან ერთად ვეცდები, უბრალოდ თქვენთვის ვეცდები, უბრალოდ მინდა გთხოვოთ, რომ აი ამ პატარა ბლოკნოტი თუ რაც არის, რაც დაგირიგდათ და კალმები, პირველი 10 ადამიანი თქვენი გარემოცვიდან, ანუ ვისთანაც შეხება გაქვთ, ჩამოწერეთ სახელებით თქვენთვის. აი ვისთანაც უფრო ხშირად გაქვთ შეხება. რა თქმა უნდა, ეს როგორც წესი არიან ხოლმე ჩვენი ოჯახის წევრები, ესენი არიან თანამშრომლები, ესენი არიან მეგობრები. ესე იგი, ნეპალელები ამას არ ქმევენ ხოლმე ესეთ ამბავს, აი ბესო ხვედელიძესთან რო ჩავალთ, ბესო საყვარელი თემა არის, იმაზე ამ თემაზე რა თქმა უნდა ის მე ილაპარაკებს. ესე იგი, ნეპალელები აკეთებენ ესეთ კლასიფიკაციას ხოლმე, ამბობენ რომ არსებობს სამყაროში 3 ტიპის, კიდევ უფრო სწორად 5 ტიპის ადამიანი. ერთი ეს არის ადამიანები, ენერგეტიკული თვალსაზრისით ადამიანები, მეორე ესენი არიან ენერგოვამპირები, მესამე ესენი არიან ენერგოდონორები, მერე ეძახიან რაღაც კეთილ ანგელოზებს თუ რაღაც ესეთ სახელი აქვს და შავი ანგელოზი თუ რაღაც ამბავ. და ნუ ეხლა ანუ რო უსმენ არ უყურებ, არ უსმენ ხომ მაინც და მაინც სერიოზულად რაღაც ანგელოზები, თეთრი ანგელოზი, შავი ანგელოზი, რაღაც დემონები ამბავი. მაგრამ აღმოჩნდა რომ ლოგიკა ამაში არსებობს. ოღონდ სხვანაირი ლოგიკა არსებობს, რომელსაც მაგალითად ერიკ ბერნმა მისცა სულ სხვა ტიპის ფორმა. აი ეს რასაც თქვათ ნეპალელი რომელიღაცა გურუ არქმევს ესე იგი ასეთ სახელს რომ ვიღაცა არის ენერგოვამპირი და ვიღაცა არის ენერგოდონორი და ვიღაცა არის ნეიტრალი, ამას ფსიქოლოგიის ენაზე თუ გადმოთარგმნი, ზუსტად იგივეს ფროიდის ხაზის გამგზელებელი არის ეს კაცი, ძალიან ცნობილი და კარგი ფსიქოლოგი არის ერიკ ბერნი, არქმევს 3 ეგო მდგომარეობას: მშობელი, შვილი და ზრდასრული. აი, სადაც ნეპალელი ამბობს, რომ ვიღაც არის ენერგოვამპირი, ერიკ ბერნი იქ გულისხმობს სწორედ შვილ ეგო მდგომარეობას. სადაც ნეპალელი ამბობს, რომ თქვათ ეს არის ვიღაც არის ენერგოდონორი, ერიკ ბერნი გულისხმობს მშობლის ეგო მდგომარეობას. და შესაბამისად მესამეს, ასე ვთქვათ, ადამიანი ეს არის ჩვენი ზრდასრულის ეგო მდგომარეობა, როდესაც ჩვენს სინამდვილეში ვითარდებით. მხოლოდ ზრდასრულის ეგო მდგომარეობაში ვითარდება ადამიანი და ჩვენი მიზანი, ასე ვთქვათ, არის რომ უფრო ხშირად ყოველდღიურ ურთიერთობებში ვიყოთ აი ამ ზრდასრულის ეგო მდგომარეობაში. როდესაც შენ უფრო მეტად ხარ შენ თვითონ, ისეთი როგორიც ხარ. მაგრამ ყოველდღიურ ცხოვრებაში ხო ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ რაღაცა ვთქვათ გარკვეული ტიპის რაღაც როლებში შევდივართ ჩვენ და უნებურად და ამ როლში გვიწევს მოქმედება ან ისი ან ასე, ხო? ამიტომ ერთადერთი გამოსავალი, რაზეც მე ვფიქრობდი, რა შეიძლება ყოფილიყო, რომ მაქსიმალურად ხშირად დავიბრუნოთ ჩვენი ზრდასრულის ეგო მდგომარეობა, ანუ ის მდგომარეობა, როდესაც ჩვენ თვითონვე ვართ ჩვენ, არის ის, რომ მოვახდინოთ ჩვენი გარემოცვის იდენტიფიცირება და რატომ? რა შუაშია გარემოცვა, ხო? მე წეღანის ნეპალი რო ვახსენე, იქ თქვი რომ აი მაშინ ძალიან მაგარი რაღაც განათება მქონდა აზრის ესეთი რომ ჯუნგლებს გავს რაღაცნაირად ეს ცხოვრება. ანუ ყველა თანაარსებობს, ერთმანეთს ხელს არ უშლიან ამ თანაარსებობაში,
ვეფხვი ჭამს იმას, ვისაც ჭამს და ის ირემი გარბის, იმიტომ რომ იცის რომ ვეფხმა უნდა შეჭამოს, მაგრამ ირემი არ იწყებს ამ ვეფხვის განსჯას და ნამუსებას და რატო არსებობს ვეფხვის ამაზე არ ფიქრობს, ხო ის უბრალოდ ცხოვრობს ისე როგორც ცხოვრობს. ვეფხვით ცხოვრობს ისე როგორც ცხოვრობს. ადამიანიც ცხოვრობს იქ ისე როგორც ცხოვრობს. ყველათ ცხოვრობს თავისთვის. და მივხვდი რომ ეს გარემოცვა ხანდახან ჩვენთვის პრობლემურია ხოლმე, იმიტომ რომ გვინდა რომ გარემოცვას შევახოცოთ ყველაფერი, ხო, უფრო მარტივი ადამიანისთვის, რომ სხვას დააბრალო შენი რაღაც ამბავი თქვა, ხო? ერთი მხრივ ეს არის პრობლემა, მაგრამ მეორე მხრივ არის პრობლემა ის, რომ ჩვენზე ზემოქმედებას ნამდვილად ახდენის გარემოცვის ერთი წევრიც კი. რატომ? როდეს ისევ ბერნს თუ დავესესხებით, როდესაც ჩვენ რაღაცა ტიპის როლში შევდივართ და ჩვენ მუდმივად ვართ რაღაც როლში, ხო? დედის როლი, თანამშრომლის როლი, ხელმძღვანელის როლი, დაქვემდებარე მეგობრის და ასე შემდეგ. როდესაც სცენაზე შედიხარ რაღაც როლით, მეორე მსახიობი ბჭყალებში, როდესაც გამოდის თავისი როლით, ჩვენი დიალოგი გადაწყვეტს იმ ურთიერთობასაც და იმ ჩემ მდგომარეობასაც, რომელშიც მე უნდა აღმოჩნდე. აი ეს ჩემი საყვარელი მაგალითია ხოლმე, ესე იგი იმისი, რა ქვია, ოტელოს მაგალითი. როდესაც ოტელო ადის სცენაზე და ამბობს ხო რაღაც მიდის მთელი ეს სპექტაკლი და უცბად ოტელო ეუბნება დეზდემონას, რომ ილოცე დეზდემონა და დეზდემონა რაღაც მე არაფერი დამიშავებია ოტელო და აი რაღაც არა დააშავე, მიღალატე დედაჩემის ხვირსახოცი სად არის და აღჭობს და მოკლედ თავდება სპექტაკლი ტაში და ფარდა. წარმოიდგინეთ ერთ დღესაც ოტელომ რო უთხრას დეზდემონას, რომ ილოცე დეზდემონა ძილის წინ და დეზდემონამ რო უთხრას, რომ გეხვეწები ეხლა ძალიან დაღლილი ვარ და ყავას დალევ თუ ჩაის და ვილაპარაკოთ, რა უნდა გააკეთოს ოტელომ ამ დროს? აი რას აკეთებს? აი როგორ მოიქცევათ, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? სცენაზე არიან, ანუ წლების განმავლობაში თამაშობენ ერთსა და იმავე როლს, ოტელომ ზუსტად იცის რა უნდა უთხრას დეზდემონამ, რა უნდა გააკეთოს, სად უნდა დადგეს და ასე შემდეგ. როგორ? აი ვერსიები ვთქვათ თუ გინდა. ყველაზე ლოგიკურია რომ პირველი მისთვის იქნება ეს დამაბნეველი ამბავი, იმიტომ რომ ანუ მიჩვეული როლიდან ამოვარდება. ანუ რაღაც როლი აქვს დასწავლილი და ჩვენი ცხოვრება სწორედ ესე დასწავლილი ქცევებისგან შედგება, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ერთი და იგივე ამბავში ვარ. რაღაცა დააშავე, გამოგეკიდე, მე რაღაცა ამიხსენი ბოდიში, მიტევება და ასე შემდეგ, ხო? შესაბამისად, ამ როლიდან ამოვარდნის ერთადერთი გზა არსებობს მხოლოდ აი ამ როლის სიტყვების შეცვლით. როგორც კი ესე ოტელო არ უნდა ჭყალებში გაბანძდეს მაყურებლის წინაშე, იმიტომ რომ ეს ყავას თავაზობს და ეს ისევ დაგახშობს და რაღაცებზე ლაპარაკობს, ან უნდა აყვეს თამაში, ხო ესეა? უნდა აყვეს და კი ბატონო, უცბად როლი ეს პლავნად რუსულ იმას ვიტყვი, მაგრამ კარგი სიტყვა არის, გადავიდეს რაღაც ახალ სპექტაკლში, ხო? ამიტომ, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ გარემოცვა ჩვენზე ზემოქმედებს, მართალია, მაგრამ გარემოცვის სრული, ასე ვთქვათ, იგნორი ასევე შეუძლებელია, ხო? შეგვიძლია რაღაც მომენტებში ჩვენ გარემოცვა სადღაც გავაჩეროთ, დღეს მე ამ ტექნიკას გაგიზიარებთ, როგორ შეიძლება რომ გარემოცვისგან ცოტა ხანი დავისვენოთ და ეს ხანდახან აუცილებელია, იმიტომ რომ ჩვენ ამ ტოქსიკურ ხშირად ურთიერთობაში ესე როგორც ხორცს საკებ მანქანაში ჩავეთრევით ხოლმე სწორედ იმიტომ რომ რაღაცა არ გვიშვებს, ვთქვათ, ეს არის ან იმ რაღაც როლში ყოფნა მეორეული სარგებელი, ან რაღაცა არ ვიცი, ბევრი რაღაც შეიძლება იყოს, მაგრამ ხანდახან აი ამ როლიდან გამოსვლა აუცილებელია, რომ მე ხელახლა დაბრუნდე იმ როლში და სიტყვები შეცვალო. მოდით ახლა გავიაროთ რამდენიმე ყველაზე გავრცელებული ტიპები ჩვენი გარემოცვიდან, რომელიც აი მარიამ სახელებით დაარქვა მე მგონი, ხო, რაღაც ერთობლივად გავაკეთეთ, რომელიც შეიძლება ჩვენ გარემოცვაში შეგვხვდეს და როდესაც მე ამ ხალხზე ვიტყვი რაღაცას, თქვენ უბრალოდ თქვენთვის აი ამ თქვენ ათეულში თუ რაც მოინიშნეთ, ობიექტურად ეცადეთ რომ გვერდით მიუწეროთ, პირობითად თქვა რაღაც სახელი და თუ ეს შემხვდა, მოდი გვერდით მიუწეროთ, ხო? პირველი ეს არის რა შვება? ჩანს, ხო? წუწუნა ხალხი. ამას ბევრი ახსნა განმარტება არც უნდა, იგივე ბერნს თუ დავესესხებით, ეს არის სწორედ ეს
ბავშვის ეგო მდგომარეობაში მყოფი ადამიანები, რომლებიც მუდმივად წუწუნებენ. ან როგორც კი თქვენ დაგინახავენ, თუ გინდა მას ჩავაქრობ, რომ უფრო კარგად დაინახოთ. ან როგორც კი თქვენ გამოჩნდებით და ისინი გამოჩნდებიან, უნდა იწუწუნონ, რომ სიგარეტი არ აქვს, ცუდი ამინდია, რაღაც ოჯახში საშინელება ხდება, რა ვიცი, რაღაცა თქვათ საშინელი მთავრობა ყავს. ეგეც თუ არ არის საკმარისი, საზიზღარია პლანეტა, რაღაცა ხო ხდება, ბოლოს შეიძლება რაღაცა ესეც თუ არ ამითაც თუ არ დაკმაყოფილდა, შეიძლება თქვათ მიადგეს უკვე ზევით ღმერთთან ავიდეს და ასე შემდეგ. მოკლედ, ამ ხალხს ყოველთვის რაღაცა აქვს საწუწუნო. ხშირ შემთხვევაში ჩვენც აღმოჩნდებით ხოლმე ამ მარტო სხვები არ არიან, ანუ როცა ჩვენ სხვებზე ეხლა ჩვენ უბრალოდ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების პროტაგონისტი, ანუ ჩვენ ვართ ისინი, ვიზეთ წიგნი უნდა დაიწეროს და გარემოცვა არ ნიშნავს, რომ ცუდები არიან, უბრალოდ ისინი თავიანთ წიგნებში არიან. ჩვენი მიზანია, რომ ჩვენი პერსპექტივით შევხედოთ, ხო? ნებისმიერი წიგნი იწერება ერთადერთი ადამიანისთვის, ეს არის პროტაგონისტი. და ჩვენი ცხოვრების პროტაგონისტები ვართ ჩვენ თვითონ. ანუ ეს ეგოცენტრიზმს არ ნიშნავს. უბრალოდ ესე არის რა, ყველა ადამიანი თავის ცხოვრების პროტაგონისტი არის. ღმერთმაც ეს გვითხრა, რომ პირდაპირ გვითხრა, რომ შენი ცხოვრებისთვის ცხოვრობ მხოლოდ შენ. სხვა დანარჩენი თავის ცხოვრებას მოკლედ მიხედავს რა. ოღონდ ისინი შემოდიან ჩვენს ამბავში. ეს წუწუნა ხალხი ხანდახან აღმოჩნდება ხოლმე, რომ აი თუ მე გაიკითხავთ და ნახავთ, აღმოაჩენთ, რომ აი ესეთი წუწუნა ხალხი ჩვენთან არიან წუწუნები და ვიღაცასთან ასე არ იქცევიან. აი კარგად თუ დააკვირდებით, შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ ის ვინც მუდმივად თქვენთან, თქვათ, პირობითად სიგარეტზე წუწუნებს, სადღაც აღმოჩნდება ისეთ სივრცეში, სადაც სხვას უნაწილებს ამ სიგარეტის ფულსაც და პირიქით იქ თვითონ არის აი ესეთი ვინც საიდანაც იღებს ასე ვთქვათ აი ამ რაღაცა ცოტა უხეში სახელი შეიძლება იყოს, მაგრამ ნაგვის ემოციური ნაგვის დაცლის ობიექტი ხდება ხოლმე ხშირად ეს ადამიანი თვითონ სხვასთან. ანუ ეს წუწუნა ხალხი როგორ უნდა ვიცნოთ აი მარიამის ისინი რაღაც მინიშნებები ვით დაწერა, კარგი. მათი საუბარი ძირითადად არის ნეგატიური. აქცენტს აკეთებენ ყოველთვის უფრო უარყოფითზე და ყოველი შემდეგი ასე ვთქვათ მათი მოყოლილი ისტორია მიდის მხოლოდ აი ამ ნეგატიურისკენ და ცდილობენ რომ თქვენგან რაღაცა ტიპის ენერგია წაიღონ. თუ ასეთი ადამიანი თქვენს ირგვლივ სადღაც აღმოჩნდა, გთხოვთ მოინიშნე და აქვე სავარჯიშოც დასამახსოვრებელი ფრაზა მარიამის ხვის წუწუნზე დრო და ენერგია არ უნდა დავხარჯო. ძალიან კარგი დასამახსოვრებელი ფრაზა არის და სავარჯიშო გაიხსენე ბოლო ადამიანი, ვინც ენერგია წაგართვა თავის წუწუნით. და ეს ბოლოს უნდა გავაკეთოთ ჩვენ. ეხლა როგორ მოიქცევი, როცა თქვა ამას იდენტიფიცირებას მოახდე. მე უბრალოდ გეტყვით ამ შემთხვევაში წინსწრები და მე შეიძლება ბოლოს ხელახლა გავიაროთ, რომ აი ამბავს თუ გაიხსენებთ წეღარაც თქვი, სიტყვების შეცვლა ყოველთვის ძალიან ძლიერი ინსტრუმენტია. როდესაც ადამიანი იწყებს შენთან წუწუნს, მე შეიძლება ვიღაცა მიკითხოს, რომ მეგობრობა რა არის, ოჯახის წევრის ამბავი რა არის და ასე შემდეგ, მაგრამ ის მეორე ფორმულაც ხო გახსოვთ, თქვენი ცხოვრების პროტაგონისტები ხართ თქვენ. თუ ჩვენ თანხმდებით იმაზე, რომ პირობითად ჩვენ რაღაცა ბრძოლაში შევდივართ რაღაც ცხოვრების რაღაცა გარკვეულ ეტაპზე, ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ვიყოთ ძალა და ენერგია გამოცლილები. თუ ჩვენ გვინდა რომ რაღაცნა კომფორტულად ვიგრძნოთ თავი, თუნდაც იმ ადამიანთან, შეიძლება ეს წუწუნა იყოს მშობელი, დედა, რომელიც გირეკავს, თქვათ, ყოველ მეორე დღეს და სულ რაღაც ნეგატიურს გეუბნება, ხო? ეხლა დედას ხო ვერ გადაჭრი იმ სეკატორით, წეღარაც თქვით და ხო არ ეტყვი რომ, აბა თუმცა ამას წაკეთებს ზოგიერთი. და ზოგიერთი დედა უნდა საბოლოოდ გადაიჭრას კიდეც. მე ძალიან ცუდი და რთული ნათქვამია, მაგრამ მე ამ იდეასაც ვეთანხმები. თუ ძალიან ტოქსიკური არის მშობელი, ხანდახან მასთან ურთიერთობას გაწყვეტაც რაღაც ტიპის გამოსავალი, სანამ შენ არ მოღონიერდები, სანამ არ დაგასაფლავებენ ასე ვთქვათ რა. არა, ხანდახან ეს პირდაპირ მნიშვნელობით გაწყვეტ. ეხლა მაგალითად პედოფილი თუ ყავს მშობელი, რა თქმა უნდა, იმასთან უნდა მაგას გულისხმობ რა, ძალიან ძიმე შემთხვევებს ვამბობ. ამიტომ ესე იგი, პირველი რაც არის ის, რომ სიტყვებს ვცვლით და როგორ ვაკეთებთ, როდესაც იწყებს წუწულს მე რამდენად თქვათ ადამიანი, ჩვენ ვცვლით
იმ სცენას, რომელშიც მუდმივად ვიყოფებოდით. მანამდე როგორ იყო, რომ წუწუნებს მე ვღიზიანდები, იმიტომ რომ თუ დააკვირდებით, როგორც კი მიდის ის, მე გამოცლილი ვარ, ის მხიარულად შეიძლება წავიდეს, რაღაც იცეკვოს, იმღეროს, რაღაცები გააკეთოს და შენ აღარაფერი აღარ შეიძლება, არაქათი გამოცლილი, ხო, ენერგია წაიღო შენგან, წავიდა. მანამდე ხო როგორ იყო, ის წუწუნებს მე ვუსმენ, შეიძლება ჭკუას ვასწავლი, ის ისევ იგივეს აკეთებს, მე მეუბრაზე, ანუ რაღაცა ტიპის ენერგია ყოველთვის მიქონდა. გამოსავალი შეიძლება იყოს რა, სიტყვების როგორ შეცვლა და თუ გინდა აქვე გავაკეთოთ, იქვე, ანუ წრეზე კი არ წავიდეთ, იქვე მოვახშოთ, ასე ვთქვათ, ეს ამბავი და შემდეგ ეტაპზე გადავიდეთ და სიმულაციური ის გავაკეთოთ თუ გინდა სიტუაცია. აი თქვით რომელიმე თქვენგანის ირგვლივ როგორ იქცევა და როგორ შეიძლება გავცეთ პასუხი. აი დედაჩემი მაგალითად მე რომ ხედავს როგორც განსაკუთრებულად იქცევს. კი. თქვენ რომელი შვილი ხართ? პირველი შვილი ხართ. და დედა თქვენ სავარაუდოდ მოლოდინი თქვენზე გქონდათ, რომ თქვენ ასაკთან შედარებით დიდი ხართ, უფრო მეტად გამოგდით და ასე შემდეგ, ხო? ხო. ნუ იმედი აქვს, მე უფრო ძლიერად ვარ, ვიდრე ჩემი. შესაძლოა ჩემი იმედი უფრო აქვს, როგორც ეს გადაგეტებული ფლაშკი. ხო, აი შაوار წინადადებას ვეთქვი და ბაგ მირეკავენ და უთიშა. კი მეწოდება, მაგრამ მე ვიგრუზებ. ხო, კი ბატონო. კი, სწორია. არის კიდე ერთი ეგეთი ამბავი, აი თქვა თანამშრომელი თუ ყავს ესეთი მუდმივად, რომელიც აი ესე ენერგიის წამრთმევი არის. რა შეიძლება იცი გააკეთო, რომ თქვა ხანდახან არის, რომ უბრალოდ ის ხარ როლში შესული, რომ ფიზიკურად, ანუ დაგეგმილი გაქვს წინასწარო, რო იწუწუნებს არ მოусმენ, მაგრამ იწება, იმიტომ რომ როლია ეს რომეო და ჯულიეტა რა იყო და ოტელო და დეზდემონას როლი, როგორია იმდენი ხანი მაქვს ნათამაშები, რომ ისეთ სიტყვებს ესე ვთქვათ key words რაც არის, ესე ვთქვათ, საკვანძო სიტყვებს ისეც ახსენებს, რომ მე ყველა ვარიანტში წავამიკიდებს. ამიტომ ერთ-ერთი გამოსავალია, ნუ ბევრი შეიძლება იყოს, მაგრამ ერთ-ერთი გამოსავალი არის ესეთი, მე ვთავაზობ ხოლმე აქ წერითერაპიაზე, რომ დაისწავლე ესეთი ამბავი რა, როცა იცი რომ მე ამ როლში დიდი ხანია ვარ, პაუზის აღება. მაგალითად, აი ეხლა მოგისმენ ტუალეტში შევალ და ტუალეტში შევალ ნახევარი საათი თუნდაც რა. მივხვდი, აი ეგრევე მივხვდი, აი რაღაცა ისეც ეთქვი. აი ეხლა ძამშია, რაღაც თუ არ ჭამე რაღაცა, ან 10 წუთში დაგირეკავ, ან მომწერე და გიპასუხებ, იმეილი აი რაღაცა მივხვდით, იმიტომ თქვენც გჭირდებათ ეს. თქვენ იმდენი ხანი იყავით პირობითად ამ სიტუაციაში ამ ადამიანთან რესურსი ის იყო ვეფხვი და თქვენ იყავით ირემი, რომ უბრალოდ სხვანაირად არ შეგიძლიათ მოქცევა. ამის გამო საკუთარი თავის დადანაშაულება და დასჯა არ ღირს. უბრალოდ უნდა იცოდე, რომ მე ამ წუთას ესე ვიქცევი. სადღაც ვიღაცა ყოველთვის იქნება პირიქით. ვიღაცას მეწავართმევ ყოველთვის ესეთ ენერგიას. შეიძლება არ ვიყო თუ დამუშავებული მაქვს ეს ჩემი რაღაც ეგო მდგომარეობა და სადღაც ესე არ ვიქცევი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ჩვენც ვაშავებთ ჭყალებში ამას. ხო, ეგეც ხო. რატო თუ არ უთანაგზნობთ ამითი რა ხდება? შეიძლება მე მოვიგონო და საერთოდ არ გოჩერდოს, მაგრამ ნუ აი თითქოს შვება აქვს იმას და მე თუ ვიტყვი, აი ის თქვათ რომ აი ვერიდები ხოლმე ზოგადად ხა ისო მიზიარებს რომ მე ესეც ვთქვათ, რომ მე არასოდეს არ მოგონები რომ იცემი კარგად, თორმეტ მაგას არასოდეს არ მოგონები, მაგრამ შემიმჩნევია რომ თუ თქვათ მეც ვეტყვი რომ კი ჩემთან ის რაღაც ხარ. აი ეს შემთხვევა შემიმჩნევია მეც მე გამომდის მეც ანუ ეგ არის ერთგვარი ესე ვთქვათ ადამიანთ მაამებლობა, რასაც თქვენ ამბობთ, ეგ ძალიან დამაზიანებელი არის ჩვენთვის და მე გირჩევთ რომ არასოდეს ეს ანუ ეცადოთ რომ ეს არ გააკეთოთ. ხო, ეცადეთ, იმიტომ რომ იმას რა ესე ამოვნება, ეს მისი ამბავი არის. მიხვდით, იმას ეს როლი რატომღაც ჭირდება და ასე არის. შეიძლება უბრალოდ ეს ეხა ვიღაც შეიძლება თუ თქვენ დააკვირდებით ძალიან დაჩაგრული, აი ნათრევი ასე ვთქვათ, ჭყალებში ცხოვრებისგან ადამიანები უფრო კულტურულები არიან ხოლმე ამ თვალსაზრისით და საკუთარ ტრავმებს ხებს არ კიდებენ. ეს ჩემი აზრით რაღაცა ტიპის უკულტურობასაც არის რა. რეალურად ვისაც ტკივა, კი. კი ბატონო. და სხვათა შორის ეს ძალიან კარგია გარემოცვის ამ ფილტრაციისთვის კიდევ ერთი თვალსაზრისით, რომ თქვენ რეალურად მიხვდებით ის ვინ არის ის ადამიანი. იმიტომ რომ როგორც კი ეს ენა იცვლება,
საკომუნიკაციო, ის ადამიანიც საკუთარ თავს აჩენს. მე მქონია ესეთი შემთხვევა, ერთი ჩემი გარემოცვიდან იყო ერთ-ერთი ადამიანი, სულ მუდმივად ესე მირეკავდა, რაღაც თან ადრეს ესეთ ყურმილიანი ტელეფონი იყო ხოლმე, ყური მიხურდებოდა და სულ მერიდებოდა, იმიტომ რაღაცის გამო ვითვალისწინებდი, რომ მე თქვა ეს უარი და მე მაშინ რა თქმა უნდა არ ვიცოდი ეს ამბავი, მაგრამ დროში ისე დაემთხვა, რომ მაშინ ვსწავლობდი ამ ფსიქოლოგიის ფაკულტეტზე და რაღაცას თვით ჩაღრმავება და რაღაცებს ვცდილობდი ხოლმე და ერთხელაც უთხარი, რომ გეხვეწები მარტო მაშინ დამირეკე, როცა კარგი ამბები ხო ხდება შენ ცხოვრებაში, როცა კარგი ამბები მოხდება მეთქი. ეს იყო ალბათ 2003 წელს და მას მერე აღარ დაურეკავს ამ ადამიანს. ხო ხვდებით რას ნიშნავს ეს? ანუ ძალიან თავისთვის მნიშვნელოვან რაღაცებს მე ცუდად არ მithქვამს, ანუ არასოდეს არ დამირეკოს არ მithქვამს. მე ვუთხარი რომ გეხვეწები მეთქი, ჩემი მდგომარეობა ეხლა ისეთი არის რაღაცა, აი ესე არ ვიყავი, მაგრამ ნუ ესეთ ფორმით ვუთხარი. ეხლა ემოციურად ისე ვარ მეთქი, რომ მხოლოდ კარგი ამბავი შენ ცხოვრებაში რომ მოხდება, მე რო გამიხარდება, შენც რო გაგიხარდება და ყველას რო გაუხარდება, როცა მოხდება, მაშინ დამირეკე მეთქი და აღარ დაურეკავს. ეს არის აი ეს სიტყვების შეცვლა, მიხვდით? რომ ის ელოდებოდა რომ მე უნდა თან ეს როლი როგორ არის, რომ ის წუწუნებს შენ აზრს ეუნები, ის ისევ იგივეს აქ მე ხო ერთ წრეზე ტრიალებთ. აქ პროცესია იმისთვის მნიშვნელოვანი და არა შედეგი. თუ შედეგზე რო იყოს ორიენტირებული, სხვანაირად იქნება. აი, იცი ფსიქოტიპზე შეიძლება ვილაპარაკოთ, მაგრამ აი ბერნს თუ დაუჯერებთ, ეს არის ადამიანის ეგო მდგომარეობა, რომელიც არის ბავშვის, ანუ ეს რა არის, ბავშვი რას აკეთებს, ხო, წუწუნებს, იატაკის ბრალია, რო წაიქცევა, თქვა სიტყვაზე ხელფას თუ არ ყოფნის და დასაწყისი და ხელფასი არავის არ შეიძლება არ ყოფნიდეს, რამდენიც არ უნდა ქონდეს, მაგრამ სუმუდ, ხო, იმას კი არ ფიქრობს, რომ პირობითად თქვა გავარდი და რაღაცა ისეთი უსარგებლო ნივთი ვიყიდე ერთხელ, ორჯერ, სამჯერ. არა, ეს არის ხელფასის ბრალი, ხელმძღვანელის ბრალი, სამყაროს ბრალი, არ ვიცი, იმის ბრალი, ამის ბრალი, deep state-ი, გააჩნია როგორ უყურებს. ხო. ეგ წეღანაც თქვი ეს. ხო. ისიც რო აი მეც გამომიცდია მე მაგას არის არა შენ არ გიჭირს და აი იცი როგორ რაღაცა არის, აი წარმოიდგინე, ისევ ძალიან ცუდი შედარება, მაგრამ მე ხისტი ლაპარაკი მირჩევნია ხოლმე ძალიან შერბილებულ ამბავს. ნუ ესეთი ტიპაჟი ვარ. მაგრამ როცა პირობითად ადამიანი აი რაღაცა წარმოიდგინე ნივთები რო ვიყოთ ჩვენ და ვიღაცა ნივთი ამბობს რომ აი ოთახში შემოვიდა და უცბად გადავიქეცით ნივთებად. ეხლა ნივთებზე იმიტომ რომანი მაქვს დაწერილი, ნივთების სამოთხე ქვია და მაგ იმაში ვარ ამბავში, ვარედაქტირებდი გუშინ. შედიხარ ოთახში და ვიღაც ამბობს რომ მე ვარ რა ვიცი თქვათ ღვინის ბოთლი. ხო, შესაბამისად გარემოცვა როგორ იმაშება, ხო, ამ ღვინის არ უნდა დაასხას, ამ ბოთლისგან რაღაცა ყვავილი ჩადოს, ან რაღაცა გააკეთოს. ვიღაც ამბობს მე ვარ გვირგვინი, ვიღაც ამბობს მე ვარ მაცი ვარ და ვიღაც ამბობს რომ მე ვარ ნაგვის ურნა. და როგორც კი ნაგვის ურნა ხარ, შესაბამისად მოგროვდება ისეთი ნაგავი, რომელსაც ამ ნაგვის ურნაში ჩაყრია. ამიტომ შენ აპრიორი არ უნდა დათანხმდე ამ თუ არ მოგწონს, ხო, შენთვის ეს არ არის რაღაცა ტიპის სარგებელი. მე არა ვარ ნაგვის ურნა. მესმის მე არის თანაგრძნობა, თანაზიარობა. აი ხა გეტყვით რა არის თანაგრძნობა? გეტყვით, ნახეთ. აქ არის პერმანენტულ ამბავზე ლაპარაკი. ეს არის ცხოვრების როლზე ლაპარაკი და არა იმაზე, რომ თქვათ მე გამიჭირდა და მოვედი. თუნდაც 10 ჯერ და შეიძლება თქვათ 20 ჯერაც. მაგრამ როდესაც ეს არის პერმანენტული, როცა ორი ადამიანის ურთიერთობა არის მუდმივად აი ამაზე, ამ რეჟიმში. ეს ნიშნავს იმას, რომ შენ ამაზე ხარ თანახმა. ერთი სომხური ზღაპარი არის და მოგიყვებით, უბრალოდ დროსაც ვითვალისწინებ, თუ თქვენ დრო გაქვთ, მე შემიძლია 2 საათის ნაცვლად 2 საათნახევარიც გავჩერდი აქ, თუ თქვენ გაჩერდებით. ეგეც ზღაპარი არის პრინცესა ნურის შესახებ არის, ირანული ზღაპარია, უბრალოდ სომხებმა მე თავისებურად გადააკეთეს და საინტერესოა. ეს პრინცესა ნურის ზღაპარი არის ესეთი, რომ მოკლედ ეს ქალია გოგუა, რომელსაც ბევრი რაღაც ცუდი გადახდა თავს და
გააგდეს სახლიდან რაღაც ამბავი ჩამოართვეს პრინცესა უნდა ყოფილიყო გააძევეს რაღაც მოკლედ ეს წაართვეს ის წაართვეს და ერთ-ერთ ციხესიმაგრესთან გაიარა შიგნით შევიდა და წევს კაცი ელოდება გაცოცხლებას როგორც ზღაპრებშია ხოლმე და მოკლედ ეს ნური დაუწყეს მოვლას და წინასწარმეტყველების მიხედვით 5 წელიწადში უნდა გაცოცხლდეს ეს კაცი. ეს უვლის და ბოშები გამოივლიან და ერთ-ერთი გოგო საწყალის რაღაცით გოგოა და მოეწონება და შემოიყვანს სახში. და ეუბნება რომ როცა მე დავისვენებ ხოლმე მაგ დროს შენ მოუარე რომ მუდმივად პროცესში ვიყოთო და ისე დროს გაიღვიძებს ის კაცი ბოშა გოგო რო უვლიდა. მაინც ერთი წუთი რაღაც მოუარა და მაშინ გაიღვიძა და იმ კაცმა იცის რომ ვიღაცამ უნდა მოუაროს და მაშინ გაიღვიძებს. და რო გაიღვიძებს შეხედავს ამ ბოშა გოგოს და უი ჩემი ცოლი შენ ხარ ისიც ეტყვის რა თქმა უნდა მე გივლიდი მე ვარ და მოკლედ მოიყვანს ცოლად იმ გოგოს. და აი ეს ნური ესეთი თავმოყარე გოგო არის და ამბობს რომ არ იტყვის რომ თვითონ უვლიდა ანუ ძალიან ნაწყენი არის და გულში იხვევს ამ დაარს და ამბავს და ისა რა ქვია ამ ეს კაცი რაღაცას ეჭობს იმიტომ რომ ამ ხوارი რაღაცა ეს ინტუიცია რაღაცა ქიმია ამ გოგოს რო უყურებს ეს ნური მოსწონს და უნდა რომ მისკენ ასე ვთქვათ რაღაცა და ეტყვის რომ შენო მე მინდა დაგაჯილდოო როგორც ჩემი ცოლის მომავალი ცოლის მოახლე და რასაც მეტყვი იმას გაჩუქებო და ნური ეტყვის რომ მომიტანე რაღაცა სპეციფიკური ქვა რაღაც სახელს ეტყვის ის ქვაო და ეს კაცი ახლა აი გაიკვლევს რა ქვაა კაცო ანუ ოქრო მთხოვე რაღაც ვერს არა ქვა რაღაც ქვა მომიტანეო და წავა ეს კაცი ამ ქვის მოსატანად და ქვის მჭედე ის ქვის მთლელთა რომ მივა ის ქვის მთლელი მიხვდება რომ ვიღაც ბძენმა გოგომ გამოაგზავნა მასთან და ეტყვის რომ ვისაც ამ ქვას მიუტანო მე გირჩევო რომ ჩაუსაფრდი და რას ელაპარაკება ამ ქვას მოусმინეო ეს არის ესეთი ქვა რომელიც როცა ელაპარაკები თუ გულწრფელ და ისეთ მძიმე რაღაცა ისეთ ისტორიას უყვები მაშინ ქვა იბერება და მერე სკდება და თუ ყალბდა რაღაცა ისეთ რაღაც შენთვის ასე ვთქვათ შენთვის საჭირო რაღაცას უყვები შენ იბერები და შენ სკდები ეგეთი უცნაური ქვა არის და ეს ნური რომ მიუტანს ამ ქვას დადებს ეს ნური მადლობას ეტყვის და უყვება ამ ისტორიას რომ აი ეს სახლიდან ესე გავმა რაღაცა ეს ქვა იბერება და ბოლოს გასკდება და ეს კაცი მიხვდება რომ მოკლედ ეს გოგო გულწრფელი არის და იმ ქვის ნატეხს რომ მე თავის იმ მომავალ ცოლს რომ მიუტანს ის დაუწყებს რაღაც თავის ისტორიის მოყოლას და გაიბერება და თვითონ გასკდება აი ეს ესეთი იგავური ზღაპარი აი თქვენს იმას ასახავს რა როდესაც ანუ ეხა როგორ გითხრათ რა თუ ჩვენი ორის ურთიერთობა ხოლო და იმ ნეგატიური ენერგიის გაცვლაზე არის დაფუძნებული და თუ თქვათ პოზიტიური არაფერი არ ხდება თქვათ წლების განმავლობაში და ადამიანი მხოლოდ ანუ მარტო ნაგავს ხრის თქვენში როგორც ურნაში ეს ჩემი აზრით სიმპტომია და თუ თქვენ ამაზე თანახმა ხართ ეგ ანუ ყველა შეუძლიათ თანახმა იყოს რაზეც უნდა იმაზე მიხვდით უბრალოდ ჩემი დამოკიდებულება არის ესეთი რომ ჩვენ არ ვართ ღმერთისგან თუ ვისგან რის წამს რა მე მწამს რომ ღმერთმა შექმნა შექმნილი იმისთვის რომ ვიღაცეებისთვის ნაგვის ურნა ვიყოთ ნებაყოფლობით მე შემიძლია ნაგვის ურნა კი არა ფეხის ტილო და ყველაფერი ვიყო მაგრამ ეს ჩემი არჩევანი როცა არის და როცა მე ამას სიყვარულით ვაკეთებ თქვა შვილთან ოჯახ ნებისმიერ ვიღაცასთან მაგრამ როცა ეს მუდმივად ესე ხდება და როცა უკვე ამას იძულების ფორმა აქვს მაშინ შენ სად ხარ ანუ შენ რა ტიპის პროტაგონისტი ხარ ანუ ვინ ხარ შენ რისთვის ხარ დაბადებული მე ვფიქრობ რომ მე არ ვარ ამაზე თანახმა მე პირადად ვფიქრობ რომ ხშირად ყოფილვარ ნაგვის ურდის როლშიც მაგრამ რაც უფრო მეტად თქვა გადის ხოლმე დრო მე ვაცნობიერებ რომ ასე არ არის კარგი შემდეგი მეორე კატეგორიის ადამიანები ეს არის უსიამოვნების მაგნიტი ესე დავარქვით უსიამოვნებების მაგნიტი დარწმუნებული ვარ ირგვლივ გეყოლებათ რომ სუ შარშია სუ რაღაც დაემართა სუ რაღაცა შეემთხვა ისე რომ თვითონაც ვერ აცნობ აი მაგალითად სუ მას უნდა მოუვიდეს ავარია ეხა ამას ერთად ლაპარაკობდი ერთ ადამიანთან და ყვება თავის თანამშრომელზე რომელსაც რაღაც ძალიან საშინელი ამბები შეემთხვა და უბრალოდ მე რაღაც ჩემ რაღაცებს რო რაღაც სქემებს რო ვაკეთებ ხოლმე ჩავეკითხე და ვეკითხები რომ
რამდენჯერ მოუვიდა ამ კაცს ის რაც მოუვიდა და დაფიქრა და ისევ წელს მესამე დაუგროვე თუ უკვე ფულიო რომ რაღაც ავარია თუ რაღაც დაემართა რა. ხშირ შემთხვევაში ეს შემთხვევითი ამბავი არ არის. აი ეს უსიამოვნებების მაგნიტი, ეს არის ადამიანის კატეგორია, რომელიც სულ რაღაცა შარში უნდა გაეხვეს. რაც როლური თვალსაზრისით ჩვენ გვაიძულებს, რომ მისი შარების ასე ვთქვათ, დამლაგებლის პოზიციაში ვიყოთ. ის შარში გაეხვევა, ჩვენ უნდა დავალაგოთ. ის გაეხვევა, ჩვენ დავალაგოთ. ის ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და ამ შემთხვევაში იქ თუ ნაგვის ურნის როლი იყო, აქ ვინ გამოვდივარ, ხო? მუდმივად, ანუ ვიღაცა ცხოვრობს, სასტუმროს დამლაგებელიც არა ვარ, იქ ხელფასბაიც მიხდია, ხო, რაღაც ამბავი. ანუ ვიღაცა ტიპია, რომელსაც სულ რაღაც შარი უნდა კონდეს, მე სულ ეს შარები უნდა ესე ვთქვათ, ვაგვარო. ხშირად მინდა გითხრათ, არავინ არ გთხოვს. საერთოდ არავინ არ გვეკითხება რა, ანუ ეგეც ძალადობის ერთ-ერთი ფორმა. არავინ არ გეუბნება, მოდი დამილაგე. შენ გინდა რომ რაღაცა გააკეთო მისთვის. ეს არის ჩემი აზრით შეცდომა. მარტო ჩემი აზრით არ არის იდეაში ხო იუნგის აზრით არის შეცდომა, უფრო ავტორიტეტს მოვიხმობ მაგალითად და შეცდომა იმიტომ რომ ვერც ის ვითარდება, ვერც შენ ვითარდები. ამ შემთხვევაში შენი ეგო მდგომარეობა ისე მშობლის როლშია, ვიღაცის პრობლემის გადაჭრას იწყებ. აი ნახეთ როგორ არის შვილის პრობლემის გადაჭრა, როდემდე შეიძლება შენ უკითხავად აკეთო. აი რა ასაკამდე. ხო. ანუ ზრდასრულობის შემდეგ მას უნდა დაუტოვო არჩევანი იმისი, რომ სუმცირე თვითონ გთხოვოს, რომ აი მაშინ შენი დახმარება მჭირდება. თუ ამას არ აკეთებ, ესე იგი რაღაცა ჯაჭვები და ისინი რა ქვია, კავშირები არ არის გადაჭრილი, შენ ხარ ჰიპერმზრუნველი მშობელი და შენ მას უკრძალავ განვითარებას პიროვნულად და შენ მას უკრძალავ, რომ ის ამ თავის ზრდასრულ ეგო მდგომარეობაში იყოს და განვითარდეს ისე როგორც უნდა განვითარდეს. ამიტომ აი ამ შემთხვევაში რას ვაკეთებთ, ნახეთ, ჩვენ ვიჭერთ დისტანციას და ხდებით დამკვირვებელი და არა მონაწილე სხვისი უსიამოვნებების. ანუ ის უსიამოვნება, რაც ჩვენს გარემოცვის წევრს აქვს, ეს მისი უსიამოვნება, შეიძლება რომ პირობითად თუ მთხოვა, თუ ეს რაღაც პირველი მეორე შემთხვევა ან ასე შემდეგ. ჩემი ძალებს რაც არ აღემატება, ისე ჩავერიო, მაგრამ ეს არ არის ასე ვთქვათ ჩვენი ის ტვირთი, რომელიც ჩვენ უნდა ვათრიოთ ცხოვრებაში, მათ შორის არც ემოციურად და არც ფიზიკურად. ჩვენი ტვირთები ისედაც გვაქვს ათრევი, მიხვდით? და აი იუნგთან წავიკითხე ეგ თავის დროზე და ძალიან გავოცდი სულ თავიდან რომ მეთქი რას წერს ეს კაცი რომ როცა ადამიანი იხჭობა და არ ყვირის მიშველეთ არ მიეხმარო. ეხლა მე მგონი ეს არ იყო ცუდი კაცი და არ იყო რაღაცა ისეთი ხო? ფსიქოპატი. და არავითარ დაახჭეთ ყველა და მოკალით. უბრალოდ ნახეთ რას ამბობს თუ არ ყვირის მიშველეთ ნუ დაეხმარები. ძალიან რთული მისაღებია. ბატონო? როგორ? ანუ თუ გავიგე თუ სუიციდ ბატონო არა რა თქმა უნდა ეს იმას არ ნიშნავს ეხლა შეიძლება წყალი ან პირი აქვს აკრული ან სხვა რაღაცას გულისხმობს მიხვდით ანუ ეს სულ სხვა რაღაცაა კი ეს ანუ ძალადობის ფორმა ესეც ერთგვარი მიხვდით რომ აი ერთ მაგალითად ბოდიში რომ ჩემ პირად რაღაცას გიყვებით მაგრამ გასაგები შეიძლება იყოს რომ სკოლაში რომ სწავლობდი კლასელი მყავდა ერთი რომელიც რომ მივდიოდი სკოლაში მეტყოდა რომ აბა რა ქენი ხო გზაში ხო ფრთხილად იარე რაღაც ფეხი ხوار დაგისველ და მოდფეჩთან დაჯექი რაღაც ესეთი ამბავი იყო ხომ და ანუ ეს ხოვითომ საყვარელი ამბავია იცი როგორ აი რო ხედავდი ამას ამის დანახვა არ შემეძლო იმიტომ რომ ანუ აუტანელი გოგონა იყო რა, მაგრამ აუტანელია ეს, მიხვდით? ანუ რაღაცა პერიოდის მერე უბრალოდ შეუძლებელია ამისი ატანა, რომ აი ეს მუდმივი ზრუნვა, რომ რაღაცა ხო ხდები? ანუ მეც მინდოდა რომ უფრო რაღაცა დიდად მეგზნო თავი და ის რაღაცა ისეთი იყო, რაღაცა დედუცუნა ბავშვები რო არიან ხოლმე რა ეგეთი. ხო არ არის ეგ ნორმალური ამბავი. იმისთვისაც არ არის. არც შენთვის არ არის, რა თქმა უნდა. ესე სავარჯო გაიხსენეთ ერთი ადამი, ვისთანაც თავს გამუდმებით ქაოსში გზნობთ, იფიქრეთ როგორ შეიძლება ამ დროს დისტანცია დაიცვათ. სხვისი პრობლემები, ჩემი პრობლემები არ არის. ესეთი დასამახსოვრებელი ფრაზა
მოგვიტანა მარიამმა. იცი როგორ არის ოჯახის წევრი საბოლოო ჯამში მაინც სხვა არის. ანუ ჩვენ უნდა განსხვავება ვიგრძნოთ, ხო? მე ვარ ის არის. ოღონდ რა თქმა უნდა, ვალდებულებების ბრჭყალებში თვალსაზრისით რაღაცები მეტია, რაღაცები ნაკლებია. რა თქმა უნდა, რთულია, იმიტომ რომ სულ მუდმივად რომეო თუ ოტელო რო გაქვს ნათამაშები და დესდემონა სხვა რაღაცების ლაპარაკს იწყებს, რთულია რომ სხვა პასუხი გასცე. მაგრამ მე თქვენ გიზიარებთ იმას, რაც მგონია რომ თქვენი ცხოვრების ხარისხს რაღაც მომენტში ცოტათი შეცვლის. არ ვიცი გააუმჯობესებს თუ რას იზავს, მაგრამ ეს მუშაობს. შემდეგი ეს არის დრამების მედიატორი. ხო, ეს ვინ არის? ესე იგი სათაურისაც უყურებ, რომ მე სხვა სათაური მქონდა, მაგრამ საინტერესო სათაური აქვს დარქმული. ეს არის ადამიანი, ვინც გარემომყოფების კონფლიქტში ხშირად ერევა და ცდილობს, რომ ყველაფერი მოაგვაროს. მშობელიც ამ შეცდომას ხშირად უშვებს, როცა ორი შვილი ყავს და ისე რომ წიწკნიან ხოლმე თმას ერთმანეთზე, ეს რო იწყებს რაღაცა მოსამართლის მანტიის მორგებას და რაღაცების დარეგულირებას. არასოდეს არ იქნება არც ერთი მხარე კმაყოფილი. თუ ერთმანეთს არ ხოცავენ, დანით არ მოსდევენ, რეკომენდაციაა მშობლებისთვის პირდაპირ, რომ მიეცი საშუალება თვითონვე გაარკვიონ თავისი ადგილი. ანუ ჩვენ ესე გგონია, რომ მე უნდა ჩავერიო და აბა შენ აქ დადექი, შენ იქ დადექი და ორივე რჩება ნაწყენი, ორივეს რჩება რაღაცა თემა გადასახარში და ორივე გაბრაზებულია საბოლოოდ მშობელზე და ორივეს უფრო მეტად ეზიზღება მე ერთმანეთი. ბავშვებს რო ერთმანეთი ეზიზღება დედმამიშვილებს, ეს ჩვეულებრივი თემაა და არაფერი ამაში ტრაგედია არ არის. ჩვეულებრივი ამბავია, იმიტომ რომ ანუ თავიდან ჩვენ ეგოისტები ვართ უფრო მეტად და რაც უფრო მეტად ვიზრდებით ამ ეგოს რაღაც მომენტში დათმობა გვიწევს და მე უფრო ვალაგებთ აი ამ ურთიერთო, აი ჯუნგლებში ცხოვრებას, თანაცხოვრებას სწავლობთ. და ხშირად წარმოიდგინეთ, არიან ადამიანები, რომლებიც იგივეს აკეთებენ, მაგალითად მეგობრები რო ჩხუბობენ, მშვიდობის მტრედი უცბად გაიჩითება ხოლმე და როგორ მთავრდება ეს ამბავი თუ გახსოვთ. უფრო რთულად, უფრო მწვავდება, მაგრამ ორივენი შერიგდებიან და ფეხებს გაიწმენდნენ მე ამაზე. აი ამ შემრიგებელ მშვიდობის მტრედზე. და მე გირჩევთ, რომ თქვენ ეს არ იყოთ. იმიტომ რომ არავის ეს არ არგია, ნახეთ, არც თქვენ არ გარგიათ, არც იმათ ადამიანებს არ არგიათ. როცა ზრდასრული ადამიანები თუნდაც კამათობენ, ისინი ხო ზრდასრული, ანუ რას ვამბობ, აი ნახეთ, ეხლა ამ შემთხვევაში თქვენ დაიწყეთ კამათი, ხო? ეხლა მე ვარ აქ რაღაც მედიატორივით. აი ეხლა წარმოვიდგინე მე რო ვერევი, რომ რაღაცა ორივეს რო გეუბნებთ, რომ იცი რა, აბა დაწყნარდი, აბა შენ გაჩერდი რაღაცა. რა გამოდის, ესე მე რა როლში ვარ, რომელ ეგო როლში შევდივარ? ხო, ანუ მე ვთვლი, რომ თქვენ საკმარისად ზრდასრულები არ ახართ იმისთვის, რომ რაღაცა ტიპის ამბავი ბუნებრივად დაარეგულოთ. შეიძლება მართლა თმების გაწეწვამდე მივიდეს სადღაც რაღაც ამბავში საქმე, მაგრამ იცით როგორ არის, რომ აი ეს მუდმივად მომრიგებელი მოსამართლის როლში ყოფნა, ეს არ არის ჩვენთვის კარგი ამბავი. და ესე დასამახსოვრებელი ფრაზაა, ჩემი დრამის მთავარი გმირი მე ვარ. ზოგადად ჩემი ცხოვრების მთავარი გმირიც მე ვარ და ჩემი დრამების და ჩემი ყველაფრის მე ვარ. თუ პირობითად იყო ეგეთი ინსტიტუტი ადრე ძველად საქართველოში და მე მგონი ეხაც ხო არის ეს ამბავი, თუ ვიღაცამ თხოვს, რომ აი რაღაცა ვერ ვაგვარებ რა და იქნებ შუამავალი იყო, შეიძლება რომ ამ შემთხვევაში ჩავერიო. მაგრამ მე კონფლიქტოლოგია მომწონდა ხოლმე ეგეთ საგანი იყო და იქ მასწავლეს, რომ ყოველთვის კონფლიქტი უფრო მარტივად გვარდება, როცა ორი ადამიანი და ორი მხარე რჩება პირისპირ. მესამე როგორც კი შემოდის, იმ მესამეს ითვალისწინებენ და ხშირად ეს კონფლიქტი მე საერთოდ ვერასოდეს ვეღარ გვარდება. ანუ ორი ადამიანი და ორი მხარე უფრო მეტად რაღაც დონეზე აგვარებს პირისპირ კონფლიქტს, ვიდრე აი ეს მესამე, რომელიც ვითომ მორიგებას ცდილობს ხოლმე ამ ადამიანებისას. იმიტომ რაც უფრო მეტი ტექსტები ამოდის პირიდან, უფრო მეტი შეცდომას უშვებთ. შემდეგი ეს არის სკეპტიკოსი. სკეპტიკოსები ალბათ გაგახსენდებათ, უფრო ესეც ძალიან ახლო გარემოცვიდან არიან ხოლმე. ეხლა ვინ არის სკეპტიკოსი? ზოგადად სკეპტიციზმი ცუდი ამბავი არ არის, ხო? ქრისტეს ყავდა გარემოცვაში ერთი ესეთი სკეპტიკოსი, ხო გახსოვთ? თომა მოციქული, რომ მათი ჩამოყოფინე ამბავი ეს, ხო? მტკიცებულებებს რომ ეძებენ ხოლმე, მაგრამ არიან სკეპტიკოსები, რომლებიც აი თქვენი მასწავლებლის და ჩემი მასწავლებლის და ვიღაცის არ იყოს, რომ აი რაღაცა სულ ყოველთვის არის ეჭვით განწყობილი. აი თქვათ პირობითად
განსაკუთრებით გმირის მოგზაურობას როცა უხსნი ხომ იქ არის ეგ ამბავი, აი როცა ჩვენ რაღაც ახალს ვიწყებთ ცხოვრებაში, განსაკუთრებით მაშინ ჩვენივე გარემოცვიდან არიან ხომ ადამიანები, რომლებიც გვეუბნებიან რომ არ გამოგივა, იცი რა, აი თქვათ, მაგალითად პირობითად ვიღაც აპირებს საჯარო სექტორიდან კერძო სექტორში გადასვლას. და პირველი გარემოცვიდან უნდა გამოჩნდეს, აპაპ, რას ლაპარაკობ, დაიღუპები, დაიქცევი, ესე დაგემართ, რაღაცები მართლა მოხდება ესე. მართლა მოხდება ესე. იმიტომ რომ სამყარო ესე ალაგებს, რომ რასაც გვეუბნებიან ირგვლივ მართლა ხდება ეს, მაგრამ ამეებს რომ გადავყრით, მერე იწყება ნამდვილი ჩვენი ცხოვრება. და მერე ის ხალხი მოდის და ტაშს გიკრავს, რაღაცებს გაკეთებ, მერე მე ხო გეუბნებოდი, კიდე კაი დამიჯერე, საწინააღმდეგოს ამბობენ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს სკეპტიკოსი ხალხი, ნუ ამ სიაში შეიძლება ყველაზე ნაკლებად ისინი არიან სახიფათოები რაღაც თვალსაზრისით, მაგრამ მათთანაც მუდმივად აი რაღაცა ტიპის დისტანცია საჭიროა რა თვალსაზრისით, იცი რომ როცა რაღაცა ამბავს, აი რაღაც მნიშვნელოვანი ნაბიჯის გადადგმას ვიწყებ, აი ეს როცა ვიცი რომ ეს ესეთი ტიპია უბრალოდ, სულ მუდმივად რაღაცა ისეც ეძებს თქვა ამბავში, ხო? უბრალოდ უნდა ვიცოდე, მე შეიძლება მოусმინო, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან მაგარი რაღაც საინტერესო მითხრას, მაგრამ ეს ინსტანცია არ უნდა იყოს, რომელმაც უნდა ჩემზე ზეგავლენა მოახდინოს. ესეთი ხალხი ძალიან კარგია, მე მყავს ახლო გარემოცვაში ადამიანი, რომელიც აი რაღაცას რეუნებს, რაღაცა ესე ამბობს. ხო, ნეგატიური კუთხით უყურებს, მას რა თქმა უნდა შეიძლება უნდა რომ კარგი გააკეთოს შენთვის, მაგრამ თუ მიყევა ეს ეჭვის ჭია თუ შემოვიდა შენში იმის რაცაც ის თესავს, არასოდეს არაფერი არ გამოვა. არასოდეს. იმიტომ რომ არასოდეს არ გადადგავ იმ ნაბიჯს, არასოდეს გამოგივა, სულ მუდმივად შენ თავში იქნება ხმა, რომელიც გეუნება არა. ეს არის სხვათა შორის მშობლის ხმა. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვიყავით ეს ეგო მდგომარეობა მშობ, ეს არის პირიქით, მშობელი. ხო, ადრე მითხრა ერთმა კაცმა, რომ მეთქი აი ბიზნესის ამბავი რაღაცაო და ხო მეთქი რაღაც აი მე არ ეხლა დღემდე არ ვიცი ბიზნესის კეთება დარწმუნებული ესე გზნობ შინაგან რომ ჯერ არ ვიცი კარგად ეს საქმე, მაგრამ ეგრე მათ ყველაფერი რომ დათვლადი იყოსო, მაშინ მათემატიკოსები ყველაზე მაგარი ბიზნესმენები იქნებიან, ხო? ეხლა ბიზნესი რომ მარტო დათვლა იყოს, რომ რაღაცა პლუს მინუს ამბავი, არ არის ეგ. რაღაც სხვაც არის კიდე. და ის რაღაც სხვა ვერასოდეს ვერ იქნება თუ ეხლა თქვა თუნდაც აი ამ გარემოცვის ასეთ ტიპის მას რა ქვია, ყურად იღებ ნათქვამებს. შემდეგი ეს არის მუდმივი მსხვერპლი. აი წეღარო ვთქვით. ის იყენებს ამ თავის სისუსტეს და სიბრალულს როგორც ენერგიის წყაროს. სულ მსხვერპლია. სულ რაღაც აი ეს ადრე მოყვა აქ მყავდა სტუმრად ილია ნიკაჭაძე და მომეწონა ეს მაგალითი რაღაც ენეაგრამას ამბავი რო არის, რომ ესეთ რაღაცა თქვა, რომ ესეთი ანეკდოტი არისო, რომ ორს ეკითხებიან რა ბავშვობაში დედასთან ურთიერთობა და ერთი ამბობს რომ ძალიან რაღაც მაგარი ურთიერთობა მქონდა, მეორე მეუბნებოდა რომ ვერასოდეს დედას ვერ ხედავდიო და აღმოჩნდა რომ დამალობანაც ეთამაშებოდა დედა ბავშვობაში. ანუ კაი რაღაცა ხდება დამალობანაც თამაშობდნენ, მაგრამ ეს ბავშვი ამბობს ვერასოდეს დედას ვერ ხედავდი, ძალიან იშვიათად დავინახავდი ხოლმე და ასე შემდეგ. ეს არის ადამიანი, რომელიც მუდმივად მსხვერპლია, ის არის მსხვერპლი ყველგან სამსახურში, ურთიერთობაში, სულ სხვას აკისრებს თავის პასუხისმგებლობას, არასოდეს არ აიღებს პასუხისმგებლობა. ყოველთვის ახლა სულ უყურებ ხოლმე მაგალითად საჯარო სექტორის ამბავშია ხოლმე განსაკუთრებით აი მართლობას როცა ეხება რაღაც საერთო მართლობის თემას, რაღაცა რომ მოხდება სულ სხვისკენ იშვერს ყველა ხელს. ანუ სულ ველოდები რომ აი ერთხელ მეთქი ვინმე გამოვიდეს და თქვას რომ მე დავუშვი შეცდომა და რაღაცა არასწორად გავა. არა, სულ ამინდის ბრალია, იმის ბრალია, ამის ბრალია, რაღაც უცხო პლანეტელი ყველაფრის ბრალია ჩემ გარდა. ეს პრობლემაა საბოლოო ჯამში და უნდა ვთქვათ, რომ თვითონ ჩვენც ხშირად მოგვდის ხოლმე, რა თქმა უნდა, ეს სადღაც სხვაგან ვიშორთ ხელს და ვიზრდებით მხოლოდ მაშინ, როცა ეს პასუხისმგებლობა ის არის საკუთარი თავისკენ მოემართება. ანუ რას შვებით, ნახეთ, არ ვებმევით სიბრალულში, დავეხმაროთ მხოლოდ იქ, სადაც ის თავად იღებს პასუხისმგებლობას. ეს მტკივნეულად შეიძლება ჩანდეს, მაგრამ ზრდასრულის ეგო მდგომარეობა სწორედ ეს არის. მან უნდა მოახერხოს როდესმე ფეხზე დადგომა. მუდმივად აი ეს სიბრალულის აი ამ როლში, თამაშში შესვლა, რომ ის მსხვერპლია, მე მუდმივად რაღაცა იმაშვები,
მხსნელი ვარ. ეს კარპმანის სამკუთხედი ცნობილი არის მუდმივი თამაში. მსხვერპლია, მე რაღაც პერიოდის მერე მე თორაც უკვე ის მსხვერპლი უნდა გავხდე, მე მემჭირდება ვიღაც მხსნელი და ესე წრეში ვტრიალებთ. ამიტომ ეს ჩვენ ნახეთ როგორი რაღაცა თუ განსაკუთრებით ადამიანი რომელიც მორწმუნეა ვთქვათ, ხო? აი როგორ უყურებს ცხოვრებას რა თვალებით რო. ეხა ღმერთზე ისა სათნო და ღმერთზე ისა ვარ რა ქვია მეტად მიყვარს კაცობრიობა? რატო არ ერევა პირდაპირ და რატო არ ამბობს რომ მიდი აი ეს shift delay-ი ვიღაცებს წავშლი ცუდ ტიპებს ან აი რაღაცა ვთქვათ პროგრამა შავწერ შენში ისეც რომ ყველაფერი დაალაგდება და იქნება კარგად. რატო არ აკეთებს ამას? აი რა უცნაურია, რატო არ აკეთებს ამას რაღაცა ეს ენერგია და მართველი ძალა თუ რაც არის? იმიტომ რომ სხვანაირად ჩვენ ვერ ვიზრდებით. თავისუფალი ნება სწორედ ამაში მდგომარეობს. და როცა ის მუდმივი მსხვერპლია, მე ღმერთის მანტიას ვირგებ და მე ვცდილობ რომ გავაკეთო ის, რასაც ღმერთი არ აკეთებს. ეს გაიხსენე ადამიანი, ვინც მუდმივად იყენებს მსხვერპლის პოზას და სად უნდა გაავლოს ზღვარი ეს დათქვი. მსხვერპლის როლში ვერ აშენებ ძლიერ ცხოვრებას. ესეთი დასამახსოვრებელი ფრაზა მოგვიტანა მარიამმა. შემდეგი ეს არის ტოქსიკური პოზიტივისტი. ტოქსიკური პოზიტივისტი ეს არის შეფარული ისეთი ოსტატი ადამიანი, რომელიც სინამდვილეში ძალიან ცუდ საქმეს გვიკეთებს. ეხა ეს ნახეთ ვინ არის, რომ პირობითად რა ვიცი, აი თქვათ დაიკიდე. რაღაცა ძიმე დაიკიდე კაცო ეგ რა არის? ეგეთები რაღაც მე ესე გავაკეთე. ან თქვათ რაღაცა ადამიანი არის რაღაც საწოლზე მიჯაჭვულია და ბოლო წამებს იცვლის ვიღაც მივა და ნუ გეშინია კაც ყველაფერი კარგად იქნება რაღაც ხო ხდები რაღაც მე ესე ხო ანუ ეს ტოქსიკური პოზიტივისტი ეს არის ადამიანი რომელიც სინამდვილეში აუბრალოებს იმას რაც თქვენ გტკივათ ჩვენ გტკივა რაღაცეები ხო ცხოვრება ხო ესეთია რომ რაღაცა გვიხარია რაღაცა გტკივა თითქოს ისეთია რა აი რო იციან ხოლმე რომ ისეთი პოზიტიურია და ისეთი და სინამდვილეში არის ეგეთი ფილმი აფონია გაქვთ ნანახი რუსული ფილმია დანელიას გადაღებული გენიალური ფილმია თუ არ გაქვთ ნანახი ნახეთ და აფონიას მეზობელი რო ეუბნება ბავშვობაში ის მეზობელი არ მომწონდა ხოლმე ძალიან ცუდი ტიპი მეგონა და ეხლა რო უყურებ ფიქრობ რომ ის ტიპი არის ყველაზე მაგარი ტიპი იმაში ესეთი როგორი ტიპია იცი რომ აი ცოტა კამსამოლი ტიპები რო არიან ხო იცი რაღაც მეზობელი და რაღაც წესრიგი და რაღაც და მაგიტო არ მომწონდა ხოლმე რას ეუბნება იცი ამ აფონიას რომ ყველაზე საშიში ხალხიო ცხოვრებაში სინამდვილეშიო არც მკვლელები არც ქურდე არავინო არ არიანო გულგრილი ადამიანები და შენ ხარ ესეთი გულგრილიო ეს აფონი არის ეგეთი გულგრილი და ეს ტოქსიკური პოზიტივისტი არის სინამდვილეში გულგრილი ადამიანი რომელსაც უკაცრავად ესე უნდა ვთქვა მაგრამ სულ ფეხებზე კიდია თქვენი ტანჯვა წამებაც და სიხარულიც და ყველაფერი უბრალოდ ესეთია რა განა ეს იმას კი არ ნიშნავს რომ ხიარული და ესეთი ადამიანები ჩვენს ირგვლივ არ უნდა იყოს, მაგრამ აი ესეთი მუდმივად რომ შენს რაღაცას რო აუბრალოებს და ვითომ პოზიტივის თვალსაზრისით რო ცდილობს შენი ცხოვრების გამოკეთებას, უნდა იცოდეთ რომ აი ეს არის ადამიანი რომელსაც საერთოდ არ აინტერესებს არაფერი თქვენი. და რომ გაგცდებათ შეიძლება იქვე იღადაოს აი ამ თქვენს ამბავზე, რაზეც გამხნევებდათ რომ დაიკიდე და ყველაფერი კარგად იქნება. შემდეგი ეს არის დროის ვამპირი. დროის ვამპირები ალბათ ყველას გვყავს დღეს ჩვენ ხო ზუსტად დავიწყეთ შეხვედრა ხო მე არ მიყვარს დაგვიანები დაწყება ერთი მიზეზის გამო რომ ვინც მოვიდა ადრე და ასე შემდეგ მინდა რომ მის დროს ვცე პატივი დროის ვამპირები ხანდახან ამას აკეთებენ სპეციალურად ნუ ეს რატო აკეთებენ ეს ცალკე ამბავია მაგრამ ჩვენ ირგვლივ ყოველთვის გვყავს ადამიანი რომელიც ჩვენ დროს იპარავს ამით ჩვენ გეგმებსაც ვსვლის ენერგეტიკულად რაღაცნაირად მიწასთან გვასწორებს იმიტომ რომ მე მყავდა გარემოცვაში ერთ-ერთი ადამიანი და მე რაღაცნაირად დავალაგე ეგ ამბავი ისე რომ მოკლედ არასოდეს აღარ ველოდებოდი ხოლმე აი რო იცი რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამ შეხვედრა იწყება ვთქვათ სადღაც და მაშინ იწყებს ვთქვათ რაღაცის გაკეთებას რა აი იცის რომ აი რა როგორ გითხრა ეხა ბოლოს მოგზაურობაში ვიყავით ერთ სადღაც აღარ მახსოვს და ვიცით რომ თელი ჯგუფი თუ არ მივალთ მატარებელთან მატარებელი დაიგვიანებს ისა არ დაგველოდება იმიტომ რომ გერმანიაში ხა მატარებელი არ დაგველოდება ხო არ საქართველოში არ დაგველოდება მაგრამ ნუ იქ მით უმეტეს წამი წამშია და
მთელი ჯგუფი უნდა აეწყოს ერთზე, რომელიც აი მაშინ იწყებს ჩემოდნის ჩალაგებას. ყველა შფოთავს, ყველა ნერვიულობს. ამ დროს ამბავი არის რა, რომ შვიდად ნუ ნერვიულობთ, ჩვენ გზაზე მივდივართ. ის თუ დააგვიანებს, პასუხი აგოს როგორც ზრდასრულმა და დამთავრდა. აი ეს ენერგიის წართმევა, მისი ვამპირიზმი აქ კარგავს ძალას. და თქვენ ეცადეთ, რომ ეს თუ თქვენ თვითონ არ ახართ დროის ვამპირები, სხვასთან მიმართებით ეცადეთ, რომ ეს პრობლემა მოგორდეთ. ეს ძალიან ბევრ რამეს აგვარებს, მინდა გითხრათ. გარკვეული ტიპის წესრიგი ჩვენ ცხოვრებაში გვჭირდება. აი ხანდახან დიდი ქაოსი პატარა რაღაცის მოგვარებით იწყება. აი დიდი ოთახების აბურდული რაღაცეების დალაგება ერთი პატარა რაღაცა ამის, თქვა, სკამის გამოძრობით შეღებვით და დადგმით იწყება. და მე ისე მოგეწონება, რომ მე შეიძლება ყველაფრის დალაგება დაგჭირდეს. ხანდახან ძალიან მარტივია ბევრი რაღაცის გაკეთება, ჩვენ უბრალოდ ვართულებთ. შემდეგი ეს არის ჩრდილი. ჩრდილი ეს არის საინტერესო პერსონაჟი ლიტერატურული. ეს მე შემოვიტანე, ეს არ იუნგი ასეთ ტიპაჟზე არ ლაპარაკობს, მე მომწონს უბრალოდ ძალიან ლიტერატურაში ყავს ესეთი პერსონაჟი ჩრდილი. ეს ის იუნგის ჩრდილი არ არის. ჩრდილი ეს სხვა არის. ეს პერსონაჟი ჩრდილია. პერსონაჟი ჩრდილი არის როგორც წესი ძალიან ახლო წრის, ანუ ეს თანამშრომლები, ნუ უახლოეს თანამშრომელი შეიძლება იყოს, მაგრამ ძალიან ახლო წრის ადამიანი, რომელიც აი ესე, აი ნახეთ აქ შესანიშნავი ის არის ამბავია, რომელიც თითქოს ჩემი ყველაზე ერთგული ტიპია რაღაც მომენტში, აი უნდა ვეყრდნობოდი, მაგრამ ინტუიციურად ვგზნობ, რომ რაღაცა არ ხდება ისე, რაც უნდა ხდებოდეს. ეს ლიტერატურაში ეს ჩრდილი უმაგრესი პერსონაჟია, რომელიც ყოველთვის უმიზნებს იმ ნუ აი თქვა პირობითად წარმოიდგინეთ მეფე და მისი ერთგული მხედართმთავარი. ეს პირველი მიდის წინ ამის დავალებებს აკეთებს, მაგრამ პირველი ეს არის, ვინც უნდა ჩამოაგდოს ტახტიდან ეს მეფე. ამიტომ ეს ჩრდილი ძნელი დასაიდენტიფიცირებელია, მაგრამ ინტუიციით ვიზეც გაგეწევთ გული, ვიზეც გეტყვით, იცოდეთ რომ ეს არის. შემთხვევით ამას აი თქვა აი ხუთი მეგობარი რო ყავთ და ერთ-ერთი არის, რომელიც აი და ბავშვის ნათლია რაღაც შეიძლება თქვათ, მაგრამ გაქვთ ეს განცდა, რომ ეხა ეს იმას არ ნიშნავს, რომ მართლა დანა ჩაგარტყავს ზურგში, მაგრამ რაღაცა მომენტში ის იქნება ადამიანი, რომელიც ზურგს გაქცევს. რატომ მიჩნდება ეს განცდა? ხო საინტერესოა, რატომ უნდა გამიჩნდეს? მაგრამ ახან მიჩნდება, ესე იგი რაღაცა ტიპის ინტუიტიური ის მაქვს რა, წინადგზნობა თუ რაც შეიძლება ვთქვათ. ენდეთ ინტუიციად შეამცირეთ ურთიერთობა ასეთ ადამიანთან. ურთიერთობის შემცირება, ურთიერთობის მუდმივ გადაჭრას, რა თქმა უნდა, არ გულისხმობს. ეს გულისხმობს იმას, რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ რაღაცა ტიპის ბალანსის, ასე ვთქვათ, დაცვა ამ ურთიერთობებში და ეხლა მე შემდეგი ეტაპი მაგაზე გადავალ, შევისწოროთ და მე გადავალ. გვჭირდება ხოლმე იმისთვის, რომ რეალურად გავიგოთ ვინ არის. აი მე გეტყვით ჩემს ტექნიკას, როგორ გავიცანი ძალიან ბევრი ადამიანი ჩემი გარემოცვიდან. ეს მოხდა მაშინ, როდესაც მე ვიყავი ძალიან კარგ აი ტრამპი რომ აქვს, კარგი კარტები არ გიჭირავს, როცა კარგი კარტები მეჭირა ხელში. აი როცა მე ვიყავი ძალიან მაგარ პოზიციაში, ჩემი გარემოცვის წევრები შეთხევდნენ. როცა შენ ხარ ცუდ პოზიციაში, ბევრი გამოჩნდება ირგვლივ, რომლებიც მუდმივად აი მშობლის როლით ეცდებიან, რომ შენ რაღაც აი ახლა ქუჩაში რომ დაეცე, შეიძლება 10 კაცი მოგვარდეს რა, მაგრამ აი რაღაცა რომ გაგიხარდეს, შეიძლება კაცი ვერ მონახო, ვისაც შეიძლება შენი სიხარული გაუზიარო. აი როცა შენ ძალიან კარგად ხარ, აი მაშინ გამოიცდება ჩემთვის ხომე, ვინ არის ჩემი ერთგული მეგობარი. ეს ბევრი რაღაც შეიძლება იყოს, მიხვდით? ხანდახან ეს შური ბუნებრივი მდგომარეობა ადამიანისთვის, მაგრამ ხანდახან აი ეს ჩრდილები სწორედ მაშინ გამოავლენენ ხოლმე თავს. რომ აი რაღაცა წესით უნდა გაუხარდეს, ეხლა რატო უნდა ეწყინოს, რომ შენ რაღაცა კარგი გაქვს. მაგრამ ვერ ფარავს ადამიანი ამ ამბავს. და ეს ჩრდილი ყოველთვის სადღაც სად არის ჩვენი ჩრდილი, ხო? სადღაც შორს ხო არ არის, ჩვენს ირგვლივ ტრიალებს. ამიტომ უახლოეს წრეში არის ხოლმე მოსაძებნი ეს ხალხი. არ ვიცი, მე ბევრი მიზეზი შეიძლება წყენა ქონდეს. ხშირად არის რომ რაღაცა წყენა აქვს დარჩენილი სადღაც. არ ბევრი რამე ეხა უბრალოდ მაგაზე არ ვიტყვით, მაგრამ ბევრი რამე შეიძლება იყოს, მაგრამ არის ეს ამბავი, იდენტიფიცირება უნდა მოვახდინოთ. შემდეგი ეს არის ნარცისი. აქ იგულისხმება, რა თქმა უნდა, ნარცისული პიროვნების აშლილობის მქონე ალბათ ადამიანი უფრო მეტად, თუმცა ნარცისულ ქცევას ყველა ვამჟღავნებთ Facebook-ზე, რომ ფოტოს დადებ, ესეც რაღაც ამბავში ნარცისული ქცევა, ლაიქები გინდა და გული და ასე შემდეგ და რაღაცა გინდა გამოხატო, მაგრამ არიან კიდე ესეთი ნარცისები, რომლებიც
მარტო თვითონ ცდილობენ, აი თქვენ და თქვენი სხვა განემოცვის წევრები ერთად როცა ხართ, თქვენ არ არსებობთ, მხოლოდ ის უნდა იყოს. აი თქვენი დაბადების დღე რო არის, ის უნდა იყოს დაბადების დღის ისე თქვა ტორტის ჩამქრობი. სიტყვაზე სადღაც რომ მიდის და კუტარი რო არის, ააყენებს და კუბოში თვითონ უნდა ჩაწვეს. ქორწილში პატარძალი თვითონ უნდა იყოს და სიძეს და ყოველ თვითონ უნდა იყოს მუდმივად ყურადღების. სხვანაირად ის არ იმაშება, რა ქვია, არ ურთიერთობს არავისთან. და მე მინდა გითხრათ, რომ ვიღაცა იტყვის, რომ მე არავუშავს კაცო ეხა ეგეთია. ამას თქვენი ცნობიერი ამბობს, მაგრამ თქვენი ქვეცნობიერი რას ამბობს, იცი ამ დროს? თქვენმა ქვეცნობიერმა იცის, რომ თქვენი წიგნის პროტაგონისტი თქვენ ხართ. ის არ ეთანხმება იმას, რასაც თქვენ სიტყვიერად ამბობთ და ეთანხმებით. მას ეს არ მოსწონს. მას მოსწონს ის, რომ თქვენ ქორწილში თქვენ უნდა იყოთ ან სიძე ან პატარძალი. შეიძლება დაეთანხმოს, კაი, ჩემ ქორწილში მოდი ეს იყოს სიძეც და პატარძალიც, თქვათ. ესე ამბობს ჩემი ცნობიერი, მაგრამ ჩემი ქვეცნობიერი ამას აპროტესტებს და ამის პასუხს მე როდესმე მოგთხოვთ. ამიტომ უნდა იცოდეთ, რომ ეს არ არის პრობლემა თუ ჩემ ქორწილში მე ვიქნები დიდი ბოდიში, ის რა ქვია, სიძე. ნუ ვიღაც პატარძალი. ამიტომ ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ სხვისი გაუფასურება გამოზდით კარგად. ამიტომ ეს ამბავიც ნიშნულოვანია, ვერ გავაქრობთ ამ ხალხს ჩვენი ცხოვრებიდან, მაგრამ მე ვნახოთ რა ტიპის დისტანცირება შეგვიძლია მოვახდინოთ. დაჯდა ის კამერა? და ბოლო ეს არის ლიკვნის დიდოსტატი, სახიფათო ადამიანია, რომელიც მუდმივად გაქებთ და გადიდებთ, რაღაც საოცრებებს გეუბნებათ, აი რაღაც პირობითად არაადეკვატურად, რა თქმა უნდა, ეხა თუ თქვა სიტყვაზე პირობითად, ან ჩვენ ხო ისედაც ადამიანებს წესით კარგია, რომ ვიღაცას კომპლიმენტს ეტყვი, რა კარგად გამოიყურები, რაღაც ამბავი, მაგრამ აი რო გეტყვის, რომ ეხა უცბად გამახსენდა, მე ხო ჩემი რაღაცები მახსენდება, ერთი ის ყავდა, რა ქვია, უბნელი და მე მოვიდა და მეუნება, რომ 0-1 ვიყიდე, მაშინ რაღაც რომელიც 97 ნოლაძინი ხო ის მაგ და აუ რა მანქანა და ესეთი ფერის მანქანა, რაღაცა ჩვეულებრივი ფერის მანქანა იყო, ჩვეულებრივი 0-1, მაგრამ აი რაღაცა განსაკუთრებულობებს გეუბნება, იმიტომ რომ სინამდვილეში არის სახიფათო კაცი. ეს ლიკვნის დიდოსტატი არის ტიპი, რომელიც ამას რაღაცისთვის აკეთებს. რაღაცისთვის სჭირდება მას. აი ეს მარტო ფლიზერი ტიპი კი არ არის. ანუ ეს არის ადამიანი, რომელიც სინამდვილეში აი ეს თქვენს ირგვლივ ტრიალებს, იმიტომ რომ ორმოსთხრის აი ამ სიარულის და რაღაცის პროცესში. ეს არ არის სანდო ადამიანი და ეს თქვენთვის არის პრობლემა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ აი ამ თქვენს ნარცისულ ეგოს ყველაში რაც არის, უფრო მეტად კულტივირებას უკეთებს და მცდარ ილუზიებში შევყავართ და მინდა გითხრათ, რომ რაღაც მომენტში უცბად, აი მომენტალურად, სადღაც კვარცხლბეკზე რო აგიყვანს, გამოგეცლება და ჩამოგენგრევა მერე ყველაფერი. ტვინი ვერ არჩევს რეალობას და იმას, რა ქვია, რეალურს და არარეალურს. აი რატო არის რაღაცებს რო იკეთებენ ხოლმე და სექსი შეიძლება კონდეს უფრო მაგარი ვიდრე რეალობაში, იმიტომ რომ ტვინისთვის ეს ერთ და იგივე იმპულსები არის. ზუსტად იგივენაირად არის აი ამ წერის პროცესშიც რა. აი ამ სიმულაციური რეალობის მედიტაციაზე კიდე უფრო მაგარი რაღაცა არის. კი, ძალიან მაგარი. ეხლა ნახეთ რა შვებით გარემოცვასთან დაკავშირებით. ყავს ეს ათეული პირობითად და აღმოჩნდა რომ გავიარე იმ ხო, ან ერთს, ან თქვათ ეს აღმოჩნდა, თქვათ ნარცისი, ეს რაღაცა და ასე შემდეგ. ნუ თქვათ ბევრი აღმოჩნდა იმ სიიდან ჩვენს ათეულში. ეხლა რას ვაკეთებთ ამ შემთხვევაში? ყველაზე მარტივი არის რატოა იცი ძალიან მაგარია ეს ბუღალტერია, საერთოდ წერა კი ხო იცით ყველაფერი რომ ჩვენ წერა რა, სულ ხო ეს ბუღალტრები მეთქი ნერვებს მიშლიან, იმიტომ არასოდეს არ უყვართ გადარიცხვა, ეუნები გადარიცხე, ის არ რიცხავს, ჩემი ფულია გადარიცხე, მაინც არ რიცხავს, ხო და მე ვიცინოდი რომ ესე იგი წერა ის რა ქვია, ჩემი საყვარელი საქმე რაც არის ესე თქვა, ხო წერა. ეს წერის ამბავი გამოიგონეს ბუღალტრებმა. ის რომ ჩვენ ანბანი გვაქვს და ყველას ანბანი აქვს, ეს არის ბუღალტრების დამსახურება. იცით ხო ეს პირველი, ანუ ეს ვინ შექმნა ასე თქვა წერილობითი ამბავი, ესენი იყვნენ ბუღალტრები. ნუ პირდაპირ მნიშვნელობით შეიძლება პროფესია ბუღალტერი არ იყო, მაგრამ ეს იყო ადამიანი, რომელსაც ებარა ხორბლის და რაღაცეების აღრიცხვა. ეს ეგვიპტური ისინი ხო გწელები ნანახი.
და უბრალოდ რომ ჩაეწერა რომ ამან ამას მისცა ამდენი, იმან ეს ჩასაბარებელი გვაქვს, ამიტომ შექმნეს ეს დამწერლობა და მე ვარ მადლიერი მათი. ამიტომ ესეთი ტიპის ბუღალტერია აუცილებელი ამბავია და არასოდეს არ უნდა დაიზარო. ეხლა პირობითად მე თუ ვიტყვი რომ ეს ხო ვიცი გონებაში მაგ და დავალაგებ, ვერ დაალაგებ. ყველაფერს ჭირდება დაწერა ცხადად. და ცხადად ნახეთ რას ვაკეთებ. პირობითად თქვათ სოსუ არის ძმა, თქვათ თინა არის და თქვათ ლალი არის თანამშრომელი, თქვათ კობა არის მეზობელი. და პირობითად ეს პლუსები არის უწერია ტიპებს, რომლებიც აი ამ ჩვენი გარემოცვის ის წევრები არიან, რომელთანაც ხშირად გვაქვს ურთიერთობა და ჩვენს ამ ენერგიაზე ნეგატიურად მოქმედებენ. და თქვათ მე უნდა მივიღო გადაწყვეტილება. ეხლა ვფიქრობ რომ სოსო ეხლა რავი ჩემი ძმაა რა, ეგეთია რა, რას ვიზავთ ეხლა? ნუ ესეთ ძმა არის და ამ ათეულში მოხვდა. როგორც ნეგატიური ტიპი. და რაღაცებს ვერ ვაბალანსებ. ჩემი ენერგეტიკული რესურსი ხო ამოუწურვადი ხო არ არსებობს. ეხლა რაც არ უნდა დიდი ენერგიის მატარებელი ვიყო, ჩვენ საიდანღაც ვიღებთ ენერგიას, ხო? მარტო საჭმელიდან არ ვიღებთ. ეხლა მე ვიცი მაგალითად საიდან ვიღებ. მე ვიღებ მოგზაურობით. როცა აი რაღაცა ბატარეები იცლება, წავალ ვიმოგზაურებ, დავბრუნდები, კიდევ ორ მაგათ შემილია გავაკეთო. ვიღაცა რაღაცით, ვიღაცა შოპინგი, ყველას რაღაცა თავისი ამბავი გვაქვს, ხო? და რო ვიცი რომ ეს ამ რაღაცა მე მაცლის ამ ენერგიას, სოსოს ვეტყვი რომ მოდი, ოკეი რა, იჯექი ამ სიაში დროებით. მაგრამ ვიწყებ მუშაობას აი ამ კონკრეტულად ამ ფსიქოტიპ ამ ტიპის ადამიანთან რა მაქვს მოსაგვარებელი. წუწუნაა, ხო ნახეთ რაც გვაქვს მოსაგვარებელი, ხო? ამ ნაწილის შემსუბუქებას, ამ დაწოლის შემსუბუქებას ვიწყებ. იმიტომ რომ ჩემთვისაც კარგია, ამოვდივართ იქიდან რომ სოსო ცუდი კი არ არის. ისეთია როგორიც არის, არც მე ვარ ცუდი. ორივენი ვართ კარგი, უბრალოდ როლებს სჭირდება ცოტა ხნით შეცვლა. სოსო რომ მეუნება რომ ილოცე დეზდემონა, მე უნდა უთხრა რომ ყავას მოგიდუღებ. ანუ ჩვენი პრინციპი ესეთია, ხო? ძალიან მაგარია. ანუ თუ მატყუარა და ყოველთვის მატყუებს, ესე იგი ეს ჩემი სარგებელიც არის. მეც მომწონს ეს ამბავი და იმიტომ მატყუებს. რო იცი რომ ადამიანი მატყუარა და რო გეუბნება რომ ეხლა აი 10 წუთით ფული მჭირდება და გეხვეწები რაღაცა ვიბრიდები, ესე რაღაცა იწუწუნა რამდენიმე როლი შეიძლება ერთში გაერთიანდეს. მოუკვდები, გადავხტები, ხო? ანუ რასეუნებით რომ რავი, ოკეი, თუ გადახტები ახლა ერთ-ერთი მე შემილია რომ 112-ში დავრეკო რომ მოხვიდე. ანუ შენ თუ იტყვი რომ ვაიმე ეს არ გადას სუ ამ როლში იქნები მუდმივ. თუ გადახტება ახლა თუ გადამხტომია, ისეც გადახტება და ესეც გადახტება. ხო. ეგ ეს შენი პრობლემაა და სოსოსი არ არის. პრობლემაა, რა თქმა უნდა. კი. როგორ? არა. ჩვენ მე ჩემი აზრს გეტყვით რა, შეიძლება თქვენ არ დაეთანხმოთ. მე არ ვცდილობ სამყარო გავხადო უკეთეს, იმიტომ რომ მივხვდი რომ ეს არ შემიძლია. ანუ რაღაც პერიოდი მეგონა რომ რაღაცები უნდა შემეცვალა და მე აი ჯუნგლების თემა რაც იყო, მივხვდი რომ უბრალოდ მე უნდა მოვძებნო რას ვაკეთებ. მე რა სად ვარ აი აქ ამ სამყაროში მივხვდი? ვეფხვი ვარ, შეიძლება ეგეც იყო ეს სულ ამბობდი ხო, ადრე ეს მღვდლებთან მქონდა შეხვედრა და ძალიან საყვარელი ხალხი იყო. ყველაზე საშიში მღვდლები ვინც გინახავთ იქ იყვნენ და რომ დავინახე მეთქი ახლა ამათი ისინი და სადამ ამათი ნერვები, მაგრამ ნუ რაღაც დავლაგდით და კარგი ურთიერთობა გამოვიდა და მაშინ უთხარი რომ ხშირ შემთხვევაში ვინც ჩვენ ვიყოფით სამ კატეგორიად, უბრალოდ ახლა მოკლედ გეტყვით, კაცებლები, ისინი რა ქვია, ბალახის მჭამელები და ტიპები, რომლებიც სიტუაციისგან გამომდინარე მოქმედებთ რა. და ვაჟა-ფშაველა იყო მტაცებელი. და ვაჟა-ფშაველა რას წერს? ცელობას მირჩევნია ბალახი ვიყო, რაღაცა იმას ცხოვრობას მირჩევნია მგელი ვიყო და არა უკაცო ვაჟაო, რას ლაპარაკობ ეს ერთ-ერთი მუდმივი მეუბნება. ვაჟა იყო პირიქით შეწირული კაცი და ბატკანი რა, ის ბატკანი. აბა წაიკითხე ვაჟა-ფშაველას ბიოგრაფია და ნახავ როგორი ბატკანიც იყო. ძალიან ეგეთი ბატკანი არ არის ისა ადვილი გარემოცვაში. არ იყო ბატკანი, უბრალოდ ამ თავის ამბავს რო ხდებოდა, ცდილობდა რაღაცნაირად შეეცვალა. მე ვფიქრობ, რომ მთელი მუღამი არის ის, რომ მე თუ ვარ ვეფხვი, მე უნდა ვცადო, რომ სულ მცირე ჩემი გარემოცვის წევრები მაინც არ შევჭამო და ჩემი ვიღაც ირგვლივ და მინიმალური ზიანი მივაყენო სამყაროს. ანუ მხოლოდ იმიტომ ვჭამო პირობითად
რომ მე ეს რაღაც არსებობისთვის მჭირდება და არა ისეთი ვეფხვი რომელიც წავა და დაგლეჭს და რა დაყრის აქ ცხოვრების მთელ ფარას. მივხვდით? ცხოველები ესე არ იქცევენ, ჩვენ ადამიანებისგან განსხვავებით, ბევრად ბრძენები არის. იციან რომ როცა შეათ მხოლოდ მაშინ ჭამენ. კი. და ის მსხვერპლის რომელიც გარბის ანტილოპამ იმანაც იცის რომ რო არ არსებობდეს ის მას ვინც მისდევს ლომი ვთქვათ პირობითად ხო თვითონ მათი პოპულაციაც ვერ იარსებებს და გადარჩება. ამიტომ მიზანი ჩემი ეხლა ამ წუთისთვის არის ის რომ ჩემი ადგილი ვიპოვო ერთადერთი გზა მაქვს დრო ჩართულია ხო მარადიულად ის აჰასფერი ხო არა ვარო მუდმივი ურიასავით ვიცოცხლო მთელი ისა რაღაც აჰასფერის ლეგენდა ხო იცით დაწყევლილი ურია რომელიც არ ყვდება და სულ ცოცხალია და სულ მუდმივად ცოცხლობს ამიტომ მე მოსაძებნი მაქვს ჩემი გზა ჩემი წიგნია დასაწერი ჩემი წიგნის პროტაგონისტი ვარ მე თვითონ და მე მოსაძებნი მაქვს ჩემი სიუჟეტი რა არის და ეხლა სხვების სიუჟეტების გაკეთების დრო არ მაქვს მიხვდით თუ სხვის წიგში აღმოჩნდი თხოვა დახმარება ჩავერთე ან ბედის წერამ დაგვაკავშირა ცოლქმრობაში რაღაცებში ხო არსებობს რაღაცები მაშინ ეგ სხვა თემაა მაგრამ მე სამყაროს შეცვლაზე ხელი ავიღე და ვცდილობ რომ ერთადერთი სამყარო შევცვალო ეს არის ჩემი თავი მე ესე ვცხოვრობ ეხლა ამ წუთისთვის მიხვდით ამიტომ ნუ ეგ არის რა მე სოსოს განკითხვას კი არ ვიწყებ რა ეს ცუდია კარგი ანუ ეგეც ძალიან ზედაპირ აი ადრე მქონდა ეს შავთეთრი მე წერლობა მაგრად გეხმარება ამაში მე წერალი როცა ხარ ხვდები შენ შორიდან უყურებ წერის პროცესს სანამ წერალი პერსონაჟებს არჩევს და ამბობს რომ ეს კარგია ეს ცუდია ვერასოდეს ის კარგი მწერალი ვერ გახდება რა დროიდან იწყება იცი მაგარი მწერლად გახდომა როცა ნებისმიერი გმირის გესმის ყველაზე საშინელ ტიპზე წერ რაც რა თქმა უნდა შენ თვითონვე ხარ შენივე ჩრდილოვანი ნაწილია, მაგრამ გესმის. კი არ ამართლებ, კი არ ამბობ რომ ეს კარგია, მაგრამ გესმის იმისი და მის შეცვლას კი აღარ იწყებ. ვცდილობ რომ დააკვირდე ამ პროცესში, როგორ თანაცხოვრობენ ესენი ერთმანეთთან, მიხვდით? ყველას თავისი სიმართლე აქვს. ამიტომ მე უნდა გადავწყვიტო ერთადერთი რამე, რომ სოსო ამ სიაში მინდა დავტოვო თუ არა, დროებით მაინც. შეიძლება მოითხოვო სიტუაცია და მოხდეს ესე, რომ ხანდახან ეს მე აი წერითერაპიაზე ვეუბნები პირდაპირ ამას ვთავაზობ ადამიანს, რომ ეს ადამიანი შენ ცოტა ხანი უნდა გაწიო გვერდით. ხო შენი ძმა არის, მაგრამ შენ ამ წუთას ხარ კონკიას როლში და ეს არის პრინცის როლში. ესე გაგზარდეს მშობლებმა და შენ ამ როლის შეცვლას ვერ მოახერხებ, სანამ შორიდან არ შეხედა და ვერ უყურებ, იმიტომ რომ ესე ხარ, ამ პოზიციაში ხარ. ამიტომ ხანდახან შეიძლება ესეც იყოს ამბავი. ეს არ არის ტრაგედია, ეს არ არის სამყაროს დაქცევა. ჩვენ აი ეს შიშები გვიშლის ხოლმე ხელს, რომ აი თქვა პირობითად ფიქრობ, ეს ძმა არის, ეს დედა, ეს მამიდაშვილია, ბიძაშვილია, ვიღაცაა მივხვდი და აი ამ ამბავში გახლართულები ერთ წრეზე ვტრიალებთ. თუ პრიორიტეტი არის ის, რომ მოდი მე მაგრად ვიქნები, აზზე მოვალ და მე ისევ მოვბრუნდები აქ და თუ რამე შევძლებ ამ ურთიერთობაში რაღაცები გადალაგდება და სხვანაირად მოხდება ბევრი რამ. ეს უფრო სწორი და ჯანსაღი მგონია ვიდრე ის რომ ეხა მე ან იმ სოსოს გარდაქმნა დავიწყო და ვერასოდეს ვერ გარდავქმნი ერთ-ერთი რაც შეიძლება მოხდეს მეც გავხდები სოსო ან ორჯერ უარესი ან მეორე რომ ოკეი დავტოვი ამ სიაში და ვიცი რომ აგერ აქ მყავს მე ვიღაცა ყობა მეზობელი რომელიც იდეაში იქნება თუ არ იქნება დიდად არსებით მნიშვნელობა არ აქვს მოდი ამ ათეულიდან დროებით ამ ტიპს მაინც გავიყვან რომ ბალანსი დაალაგდეს მეტნაკლებად ან ნაკლები პლუსიანი ტიპები მყავდეს ამ უახლოეს გარემოცვაში ამის გაკეთება ხო შემილია მაგალითად ის მაინც შემილია რომ თანამშრომელი რომელიც ყოველ მისვლაზე რაღაცით ნერვებს მიშლის სუმცირე ის მაინც შემილია გავაკეთო რომ გამარჯობა და მორჩა ან რაღაცებს რომ მეუნება არ მცალია ეხლა ესე ან რაღაც ტერმინებს მოვიხმო თქვათ რომ ჩემი კომპეტენციას ცდება და 1000 რაღაც შეგვიძლია გავაკეთოთ ხო ეს მაინც ხო შემილია გავაკეთო თუ აქაც ვამბობ რომ არა ეს არ შემიძლია ესე იგი მე ეს პროცესი რაღაცაში მჭირდება აი ეს მეორეული სარგებელი ასე შევამთხოვე ხო ხანდახან ჩვენ ეს გვჭირდება ხანდახან ეს აგრესორის როლი გვჭირდება მსხვერპლის როლი გვჭირდება დამყოვებლის როლი გვჭირდება იმიტომ რომ ეს სპექტაკლი რაშიც ჩვენ მონაწილეობთ მოითხოვს იმას რომ იქ რაღაცა როლი უნდა მქონდეს და ამ როლში რო ვარ დიდი ხანია მომწონს ეს რა მერე უნდა ვიწუწუნო რომ გადავყევი თან ყობას და ესე მომექცა და ესეთი ყობა არ დამთავრდება არა სულ ეს აი რომ მოაყოლებ აბა რამდენი ყობა იყო შენ ცხოვრებაში
იცი აქ რო იყო, აქ იყო საბურთალოზე, ვაკეში რო ცხოვრობდი, იქაც იყო. ბიჭო, იქაც იყო ერთი იქ სადღაც გლდანში ოღონდ იმას სხვა სახელი ერქვა და ქალი იყო. მე ოკეი, მაგრამ რა ვიცი, როლი იგივე ქონდა. მიხვდით? ამიტომ აქ მნიშვნელოვანი ეგ არის და ამ ტიპების გამოხშირვას იმიტომ კი არ ვაკეთებთ, რომ საერთოდ ცხოვრება ესე ვერ იქნები. ანუ რა გარემოცვაში არ უნდა აღმოჩნდეს, ყოველთვის აღმოჩნდება მსგავსი ტიპაჟი. უბრალოდ ჩვენი მიზანი არის, რომ რაღაცა პერიოდი დავარქვათ ამას ემოციური დეტოქსი ჩვენ გვჭირდება იმისთვის, რომ ცოტა აზზე მოვიდეთ. აი რაღაც სხვანაირად შევხედოთ ამბავს, მიხვდით? ამ ემოციური და ურთიერთობის დეტოქსის შემდეგ ჩვენ ავტომატურად ბრუნდებით ისევ ცხოვრებაში, იმ წრეში, იმ გარემოცვაში, ოღონდ აღარც ჩვენ ვართ იგივე და აღარც ისინი არიან ის ჩვენი ადამიანები, გარემოცვის ადამიანები იგივეები. ბუნებრივად ხდება. იმიტომ რომ შენ რო სხვანაირი ტერმინებით იწყებ ლაპარაკს, მეორე მხარეს სხვანაირი ტერმინებით იწყებს ლაპარაკს. ანუ უბრალოდ გშორდება. აი ეს ზარი ახლობელთან ხო გახსოვთ 2-3 წელს რო დამირეკა ბოლოს. აი ეგრე დამთავრდება ეგ ამბავიც. და ეს რაც მოსაშორებელია, უნდა მოიშორო. ვერ გადაავადებ. რაც უფრო ისეთია მძიმე დაავადებაა, ესე იგი უდროოდ დროს ამოკვეთა ამ მძიმე საშინელი რაღაცის თქვა, ხო? უფრო მძიმე შედეგს მოიტანს, ვიდრე ნაადრევად რაღაცის მოკვეთა. რაღაცები არის, რომელიც უბრალოდ არ გაყუჩდება რა, მიხვდით? და გაყუჩება არ არის გამოსავალი. გამოსავალი არის ხოლმე ყოველთვის რაღაცის ფუძეში, არსში ჩასვლა და იმისი მოძებნა. ოღონდ ერთადერთი რაღაცა უნდა გვახსოვდეს, რომ აი ამ პროცესში როცა შევდივართ, მე ჩემ თავს ესე ვეუბნები ხოლმე, რომ მე არ დამემართოს ის ბავშვის როლში აღმოჩენა, რომ ამის ბრალია, სოსოს ბრალია, ამის ბრალია, ამის ბრალია. არა, ამის არავისი ბრალი არ არის, უბრალოდ ამ გარემოცვის წევრების დაალაგებას ვიწყებ. სინამდვილეში ყველაფერი ჭყალებში არც ჩემი ბრალიც არ არის, ბრალეულობა არ არის აქ რა. მე ამ როლში ვარ, ამ წუთას ამ სპექტაკლში ეს რაღაცა შემხვდა, ან მე ავირჩიე, ან არ ვიცი როგორ არის და მე ვცდილობ, რომ მესამე ხარისხოვანი როლიდან იმ დეზდემონაში და იმაში ხო არიან კიდე ვიღაცა ძეგლი როლები რო აქვს ხოლმე რაღაცა სპექტაკლში ვარ, უბრალოდ რომ ჩაიარა ჯარისკაცმა. აი ეს ჯარისკაცი ვარ მთელი ცხოვრება, რომ ჩაიარა ჯარისკაცმა და ანუ მე მინდა რომ თავარი როლი ვითამაშო. ჩემი სპექტაკლია შექსპირმა მითხრა შენთვის დავწერე ძმაო ეს როლი. შეიძლება ცუდია ეს ოტელო, მაგრამ ნუ შენთვის დავწერე. აი შენთვის მაქვს დაწერე და ვიცი რომ ჩემთვის დაწერა შექსპირმა და მე თონვე ვარ ის შექსპირი. და ვიცი რომ ჩემი თავისთვის დავწერე და დავდივარ ამ ჯარისკაცის როლით. ეს ჩავივლი, ავივლი და სულ წუწუნებ რომ აი ეს რა დამპალისოსო როგორ თამაშობს ოტელოს, ეს დეზდემონა რაღაც მერგებოდა და ასე შემდეგ და სულ რაღაცებს ვადანაშაულებ. და ამ დროს თუმე მარტივია რა. ერთი ამბავი იყო, ჩემო ბიძაშვილო მომიყვა, ერთ-ერთ მონასტერში მსახურობდა ეს და მოკლედ ეს იცი რომელი ანტონ მარტყოფელის ის რო არის, ხო იცი, საფლავის ღვთაებაში. ის კოშკი იყო ჩამონგრეული. და ეს ბერების ვამბობდნენ რომ აი რაღაც დაინგრა, რაღაცა ღვთისმადლით რაღაცა იქნება ესე და ნუ ეს ღვთისმადლი და რაღაცა ზელოდებია და ერთი მორჩილი მოვიდა, ცოტა ისეთი მოცანცარო ტიპი იყო და ეს რატო არ შენდებაო და ავა არ შეფული უნდა რაღაც 300,000 და რას ლაპარაკობ კაცო ეხლა დავტრიალდეთ რა ნუ ეხლა არასერიოზულად უყურებენ და ჩავიდა ერთხელ სოფელში და იმ სოფელში ცხოვრობდა ვიღაც ძალიან მდიდარი კაცი. ეს მიადგა პირდაპირ და ეუბნება რომ ამ კაციო მილიონერი ხარ და ის კოშკიო მარტონ მარტყოფელისო რაღაც ჩვენი დიდი მამა და რატო არ აშენებოდა? იმენ რავიო თუ რამდენია საჭიროა და მისცა და ააშენეს მე ვიხდი. ხანდახან აი ერთი ნაბიჯია საკმარისი იმისთვის რომ რაღაც შეიცვალოს. სხვამ ის კაცი ძალიან კაი კაცი იყო ჩემი აზრით, იმიტომ რომ ძალით არავის არ ტენიდა რომ აბა აი არ მივიდა იქ და ზევით არ უთხოვს აბა მამებო დავტრიალდეთ ეს კოშკი ავაშენოთ. ანუ მოდი მითხარი და შეიძლება მე გავაკეთო ეს თუ ჩემ ძალებს არ აღემატება. აი ესეთი არის რაღაც მომენტში ხომ მე რა ეს ცხოვრება ძალიან რთულია, გაგირბის, შენდაუნებურად, ან გინდა ვიღაცას დაეხმარო იქ სადაც არ გთხოვს, ან რაღაცა პირიქით, მაგრამ საბოლოო ჯამში ან პირიქით რომ მიხვდეს რა მინდა მე. ხო, ან გინდა რომ ვიღაცა უნდა მიხვდეს შენ რა გინდა. ხო, ბევრი მიზეზი არის, რომ ხანდახან ეგეც არის, რომ შენ გინდა რომ აი რაღაცა
ვიღაცა მიხვდეს შენ გულში რა ცეცხლი ტრიალებს და თვითონ იმან რაღაცა გააკეთოს, აი მოვიდეს და გითხრას, რომ ხო არ გინდა დაგასაქმო სადღაც ჩემთან. კაცო, მე რატო უნდა მინდოდეს შენ დაგასაქმო ჩემთან? მოდი და მითხარი, რომ დამასაქმე შენთან და მე მივიღებ გადაწყვეტილებას. ხო ხვდებით ეს ჩვენი გამოთქმა რომ ამირან გულში მღეროდაო, იდეალური ამბავია რა. ამირანი გულში რომ მღერის, ჩვენ არ გვესმის ეს დამღერი, სულ მარტივი ამბავი არის ეს. როგორ? ხო არ ვიცი ხა ეგ ვის დაავადება, მაგრამ ეგ. ამიტომ ეხა თქვენ რო სია გააკეთეთ, ამ სიის კლასიფიკაციას, როცა თქვა ეხა აქ შეიძლება არ გააკეთოთ, მაგრამ სახში მოახერხოთ ესე. ანუ პრიორიტეტების დალაგებით. ოღონდ ეს გაყუჩების ეფექტით არ არის, რომ აი გადავყარე ვიღაც ტიპები და საერთოდ რომ გამარჯვებას რომ მეტყვის ეს მეზობელი ზურგს შევაქცევ. არ შველის ეგ. აი მე მყავდა ერთი მეზობელი, რომელიც აი ტვინს ბურღავდა, რასაც ქვია, მიხვდით? და სულ ერთი და იგივე ამბავში ვიყავით, რომ ის ტვინს ბურღავს, შენ რეაქციას აძლევ, ტვინს ბურღავს და მე მივხვდი, რომ ამ ციკლში შევედით, რაღაც სპექტაკლში ვიყავით უცბად რა. მაგარი თემა გაიჩითა, ის ტვინს ბურღავს, მე რეაქცია ტვინს და ამ დროს უცბად რო დავინახე, რომ მოდის ტვინის ბურღვა დავიწყე მე. და ეხლა რომ ხედავს, შორიდან მესალმება და გარბის. ხო ხტები, ანუ როლი შეიცვალა ავტომატურად. აი ეს კარტმანის სამკუთხედი მეთქი წეღარაც გითხარით რა. ხშირად ეგ არის ზუსტად. ამ ურთიერთობებში უბრალოდ ერთი რაღაცა ნაბიჯის გადადგმა არის. ეს ჩემ მეგობარს მოვიდა, ძაღლმა დაგლიჯა რა. და სვანია ეს ბიჭი და აი ფეხი კი რამ გამოაჭამა და რაღაცა და ნუ მე მეორე დღეს მივედით და ის პატრონი ამბობს, რა ვიცი, ესე რომ გადაედგაო ფეხი არ შეჭამდაო ძაღლი რა. დაბმული იყო ის ძაღლი და ეს რო გამოვარდა ეს ხო არ გაიქცევა და აბა მოდი და შერკინება და ვეფხვი და ამბავი და ხანდახან ეს ერთი ნაბიჯი საჭიროა. რო ძაღლმა არ გიკბინოს. ან რაღაცაა საჭირო ხვდები? ანუ გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს და პირიქით მეტიც ყველაზე სუსტი წერტილები სადაც გვაქვს ცხოვრებაში, ყველაზე მაგარი რაღაცების პოვნა იქ არის შესაძლებელი. აი ეს კემბელი ამბობდა გმირის მოგზაურობის ეს ცნობილი ავტორი, რომ რომელ გამოქვაბულშიც გეშინია შესვლა, იქ იმალება შენი წარმატების გასაღებიო. ძალიან მაგარი გამოთქმაა, იდეალური გამოთქმაა ჩემი აზრით რა. ნამდვილად ჩვენი წარმატების და ჩვენი აი რაღაცა ახალ გზაზე გასვლის თუ რაღაცის გასაღები ზუსტად იქ იმალება, სადაც ჩვენ არ ველოდებით. ჩემთვის ეს იყო მწერლობის ამბავი. თუმცა ამას წინათ ერთ ადამიანს ველაპარაკებოდი, მწერი თერაპიის ინდივიდუალური შეხვედრებიც მაქვს ხოლმე და მასთან ლაპარაკისას მე მივხვდი სად მაქვს კიდე რაღაცა ტიპის გაჭედვა. მიუხედავად იმისა, რომ ეს ამბავი ამოვატრიალე თითქოს, ხო, ეს რაღაცა რომ არ შემიძლია რაღაცა სადღაც რაღაცა ტიპის ბლოკი ამ თვალსაზრისით კიდე შემორჩენილი მაქვს როგორც ჩანს და კიდე არის ეს საკითხი დასამუშავებელი, სრულიად შემთხვევით მივხვდი, იმიტომ რომ როდესაც საქმე ეხება ჩემს მხატვრულ ნაწარმოებს, აი რაზეც ის მქონდა, ყოველთვის რაღაცნაირად ისე არის და ჩემი მხატვრული წიგნები კარგად არ იყიდება და როცა საქმე ეხება არამხატვრულ ტექსტებს, მაგალითად აღზრდაზე და რაღაცები, ყოველთვის ძალიან ბევრი იყიდება და ბესტსელერი. ეს ჩემი პრობლემაა და არა მკითხველის. სადღაც რაღაცა ამბავში კიდე ისე ხო, სამუშაოა და კედელი აღმართული არის. და ამას როცა ხვდები, მე უბრალოდ უნდა მიხვდე რა მაქვს შესაძლებელი. რა დროს მაქვს შესათავაზებელი, როცა მეუნება ილოცე თუ არა, ის არა ქვია დეზდემონა, ხო. მე უნდა უთხრა რომ უბრალოდ იცი რა მოდი ყავა დავლიოთ. ხო, მოკლედ ეგ არის ჩვენი გარემოცვის შესახებ. ეხა კითხვებს უპასუხებ და მე მგონი მე ძალიან დიდხანს აღარ წაგართმევთ, ისედაც დროზე მეტი წავიდა. კი. გამომიჭერია რომ ChatGPT უნივერსალური პრობლემა გახდა უკვე გამომიჭერია რომ ChatGPT-ს დაწერილი თემა მოუტანიან რაღაც აქტიანად რაღაცნაირად მივანიშნებ, მაგრამ პატარა მოსწავლესთანაც კი თავს ვიკავებ და არ ვამხებ რომ მოიტყვე და მით უმეტეს დიდ ადამიანთან მიჭირს ამისი თქმა რომ მომატყუა. ნუ ახლა როცა მოსწავლეს ეხება საქმე სხვა სტრატეგიები მაქვს, მაგრამ ადამიანთან მეორედ აღარ ვენდობე, მაგრამ აი არ შემიძლია
შემიძლია უთხრა რომ ვიცი რომ შენ ნორმატივია. არ ვიცი ახლა ეს როგორც ფსიქოლოგის როგორც პიროვნულად ადამიანის თქვენი პოზიცია საინტერესო იქნება ჩემთვის, რამდენად სწორია ან არასწორია ეს ნიშანი. ერთადერთი რაც ძალიან ზერელეთ შემიძლია გითხრათ, ეხლა ძალიან რთულია რომ ეს რაღაცა სიღრმისეულად ადამიანს უთხრა, მაგრამ ძალიან ზერელეთ რაც შემიძლია გითხრათ არის ერთი რაღაც. პირველი რომ თქვენ ამ შემთხვევაში მშობელი ეგომდგომარეობის ამ როლში ხართ, იმიტომ ზოგადად აი ეს გამოგიჭირე ეს არის მშობლის როლი. აი ეს როცა დამნაშავე გარბის და პოლიციელი მისდევს, აქ როლური თამაშია. ეგო ბავშვი გარბის და ეგო მშობელი ცდილობს გამოიჭიროს. ცოლქრობის ამბავში თანამშრომლ აი ერთი რო ელოდე, აი ეხლა ნახეთ თუ არ გამოგიჭირო. ეს გამოგიჭირე ეს არის ეგო მდგომარეობა მშობლის. რაც არ არის ნორმალური ამბავი ჩვენი, მაგრამ ეხლა როცა ეხება საქმე უშუალოდ მართლა მშობელს და შვილს და როცა მოსწავლეს და მასწავლებელს, ამ როლში ხშირად ბუნებრივად ჩვენ და უნებრივად შევდივართ, ხო? მე ეხლა როგორ ვაკეთებ ხოლმე აი მაგ შემთხვევაში, იცით რომ როგორც კი მე მოლოდინი მიჩნდება რომ ეხლა უნდა გამოვიჭირო, უნდა თითქმის დარწმუნებით გითხრათ რომ თქვენ ამას მოახერხებთ. სერვანტესა აქვს ერთი ესეთი მოთხრობა დაწერილი ერთგული ცოლით რაღაც ესე ქვია, მოკლედ ცოლ-ქმარი არიან, გიждდება ეს ქალი ამ ქმარზე, ქმარსაც უყვარს, მაგრამ ქმარი ამბობს რომ ეს არ მჯერა რომ არ მღალატობსო რა და თავის ძმაკაც ეუბნება რომ უნდა გამოვცადოთ ეს ჩემი ცოლი. და ისე უნდა ბიჭო, ყველა ვიცით რომ უყვარ ხარ, გიждდება შენზე, მაგრამ რა გინდა, რატომ არა, მაინც უნდა გამოვცადოთ და კაი გამოვცადოთ და მიდის ეს კაცი და თავის ძმაკაც დატოვებს რომ რაც შეიძლება ყველაფერ ფულსაც დაუტოვებს რომ მიდი ეხა აცდუნე ჩემი ცოლი. სცენარს ქმნის და ამ პროცესში ეს ცოლი მართლა სტუნდება და ეს ძმაკაცი და ეს გააბავენ ამბობს რომ დაბრუნდება ეს კაცი, ეს ძმაკაცი ეუბნება რომ ეგეთი ერთგული ქალი ძმაო მე ცხოვრებაში არ მინახავს. ანუ იმან მიიღო ის რასაც ელოდებოდა. და ხშირად ზუსტად ეგ არის რომ აი დევნელის პოზიციიდან გამომდინარე ჩვენ სუნცირე გადაყვავს მეორე მხარე იმ ეგო მდგომარეობაში, როცა ჩვენ ეს სცენარი უნდა დასრულდეს. ანუ შენ რო ხდები ეგო ძლიერი მშობელი, მეორეში გადადის ეგო ბავშვის მდგომარეობაში. იმიტომ ზრდასრული ამას არ მიიღებს, მიხვდით? ან გაგერიდება, ან გაგაჩერებს კაცო, დედიკო და რაღაცა ეხა მე რო გითხარით ეგ არის კლასელი, ხო? გამანები რა თავი არ მინდა რა. მიხედე შენ ფეხებს ძველი გაქვს თუ არა. ერთხელ ორჯერ სამჯერ, მაგრამ არ მომწონს. ამიტომ ჩვენ ამ პროცესში შევდივართ ხოლმე უკვე როლში შევდივართ და მონაწილე ვხდებით და ამიტომ ერთადერთი თემა რა არის, ცი რომ მე სულ ესე ვფიქრობ ხოლმე, ხა მე ხო სხვისი გულში ატრიალებს, არ ვიცი. აი ეს ტვინის მახეები, ჩემი საყვარელი თემა ერთ-ერთი არის ის, რომ ჩვენ გონია რომ სხვის გულში ატრიალებს, შეგვიძლია გამოვიცნოთ. ხშირად შეგვიძლია გამოვიცნოთ, არის ეგეთი რაღაცა, რომ გამოვიცნოთ, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ გულთამხილავები არა ვართ. ამიტომ ამ მახეში თუ გაები, შენ სულ გონია რომ გამოიცნობ და მერე სულ ახდება ხოლმე ის რაც გეგონა რომ გამოიცნობ. და ყველაზე სწორი ამბავი რა არის, იცი რომ შენ უშვებ იმ მოცემულობას რომ მე არ ვიცი, მაგრამ რა კი ეჭვი მაქვს და რა კი თქვათ ხვდები თუნდაც რაღაციდან გამომდინარე რომ შეიძლება ის მატყუებდეს, მე თავს ვიცავ ამ ტყუილის საფრთხისგან. რომ ამ ტყუილში მე უბრალოდ ანუ არ მომატყუოს იმ ადამიანმა. მაგრამ 100%-ით დანაშაულებას მეორე მხარისას მე მოვერიდებოდი, მე ვერიდები ხოლმე, იმიტომ რომ მე რა ვიცი ხა ვიღაცას ხო არსებობს იმისი თქვა შანსი რომ ესე არ იყოს. მაგალითად მე მაქვს საფუძვლიანი ეჭვი ადამიანზე რომ რაღაცას ისეთს არ აკეთებს, მაგრამ რა კი არ შემიძლია 1000%-ით ეს დავამტკიცო, ვუშვებ რომ შეიძლება მე ვცდებოდე, მაგრამ საფრთხესგან თავს ვიცავ. ანუ აი ეს ხო ძაღლები რო არიან რომ მოყავს პატრონს პიტბული დაკრეჭილი კბილები და ნუ გეშინია ძმა არ იკბინება. ანუ ოკეი, ჯერა შენი, მაგრამ ვუშვებ იმას რომ შეიძლება მიკბინოს და მაინც ვთხილობ ამ ძაღლთან რომ პირში არ ჩაუჩრი ფეხს. მე ესე ვიქცევი ხოლმე, მიხვდი? ეგ არის. ხო, იმიტომ შედეგი თავს მაინც არ დამალავს და გამოჩნდება და იმ უხერხულობა შეიძლება აცდ, უბრალოდ უნდა ეცადო რომ შენ ეს არ შეგეხოს, ანუ შენი უსაფრთხოება უნდა დაიცვა ამ თვალსაზრისით. ხო, ეგ არის რა. ეხლა რო იცი რომ უნდა გიკბინოს იმან, ეხლა პირში აბა ეხლა გამოვცადო, მიკბენს თუ არ მიკბენს და პირში ჩაჩრა ხელი ეხლა, ხო, ნუ გიკბენს მერე. უაჭველი, იმიტომ რომ ეხლა ხო, ეგ ეს არის რა. ეგ ამბავია.
ხო და ეგ არის თუ გნებს, ანუ ის რაც გნებს, ის არ უნდა რატო? არ ვიცი რატო. იმიტომ კიდე არ მინდა რომ ეწყინოს და რატო არ მინდა რომ ეწყინოს არ ვიცი. ხო, ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ მე ხო კაი გოგო აღარა ვარ, ვიღაცას რო ეწყინა. ანუ ისეც არ მინდა რომ კაი გოგო. არ მარტო მის თვალში არა, ვიღაცის თვალში ვარ კაი გოგო, ძალიან ისეთი ტიპი ვარ. ხო, ანუ რაღაც ისეთი უნდა ვიყო რა, იდეალური მანტია უნდა მქონდეს რა. აი ეს იდეალურობა ეგ ყოველთვის ისეთი პრობლემაა ხომ ჩვენთვის. აი რაღაცა ნაბიჯებს ვერ ვდგავთ, იმიტომ რომ რო შემეშალოს, აი ხშირ შემთხვევაში ეს არის ხომ ძალიან ისეთი ამბავი არის რა. აი სექსუალური დისფუნქციის დროს, აი ხშირად ეს კაცებს ემართებათ ხომ რომ ეს დისფუნქციის ერთადერთი მიზეზი რაც არის ყველაზე მთავარი, ნუ ბევრი რაღაც შეიძლება იყოს, მაგრამ არის სწორედ ის რომ უნდა რომ წარმოჩინდეს რაღაც გლადიატორ ტიპად რაღაც ამ ამბავში და აი ეს რომ შემიძლია არ გამომივას ამბავში სრულიად უუნარო ხდება. ეს არის ესე იგი როგორც არსებობს ფიზიოლოგიური იმპოტენცია, ფრომი ამბობს რომ არსებობს ასევე ძალიან საინტერესო ტერმინია, ესე იგი მენტალური და შემოქმედებითი იმპოტენციაც არსებობს. აი შემოქმედებითად იმპოტენტი ადამიანი ძალიან ცოდოა. აი რაღაცა შემოქმედებითი უნდა იყოს რომ გადაჭრილი აქვს და წარმოიდგინეთ ეს გავს სწორედ იმ კაცს რომ სურვილი არ გაქრობია არსად. ანუ ეს ბუნებრივი რაც არის, სექსის სურვილი აქვს, მაგრამ ეშინია. და ესეთი კაცი უკვე სახიფათოა, ხო? ანუ რაღაც ამბავში, რავი, რას გააკეთებს, კიდე კაც ფარიც. აი სწორედ ეს არის პრობლემა რა და ხშირად აი ეს იდეალური გოგოს და იდეალური ბიჭის თამაში ხელს სწორედ მაგაში გვიშლის. კაი, კიდე ვის აქვს რამე შეკითხვა? ან რაღაც გასაგებად ვილაპარაკი არა? ენეაგრამის მიხედვით არის ორიანი. ხო, არ ვიცი ენეაგრამის რამოდენიმე სესია. აი დავაბატები, ეს სად არის ზღვარი? იმასა რომ აი ადამიანი ითხოვს მართლა. აი ხანდახან ეხა ნახეთ, ესე ხისტად ვერ ვიტყოდი, ეხა უკვე რატო? ხანდახან ხო არის სიტუაცია, როცა გრძნო, რომ მეორე მხარეს ერიდება რაღაცის ხომ. აი მაგალითად ვინც მშობელია, რომ ხანდახან აი შეიძლება შეამჩნიო, რომ იცი მე ძალიან მიხარ რომ ჩემ შვილებს შეუძლიათ ხოლმე პირდაპირ მითხრა რომ მამა ეს შეგიძლია რომ რაღაც ვთქვათ მიყიდო არამე და მე ვეუბნები რომ შემიძლია თუ არ შემიძლია. მაგრამ ჩემი თაობის მოზარდებს განსაკუთრებით დროს გაზრდილებს გვერიდებოდა რომ შობლი ეს ძალიან პრობლემაა სინამდვილეში. ხო, გვერიდება რომ აი ადამიანს უთხრა რომ რაღაც აი მოდი რა კოშკი ამიშენე და მოდი გეთქო შეგაიგოს თუ ავაშენებ რა ის რაღაც ეგ ამიტომ ხანდახან არის ეგეთი სიტუაცია რომ შენ მართლა გძნობ რომ იმ ადამიანს უნდა რომ რაღაცა გთხოვოს და გერიდება. ამ შემთხვევაში ხა ეს ხო ის არა კანონები ეს ხისტი ისე ხო არ არის რომ აბა ესია და დაწერილია და მორჩა. ანუ კანონი იმითოა კანონი რომ ხანდახან უნდა დაარღვიო ხო? შენი გზნობიდან გამომდინარე ადამიანურად როცა გზნობ რომ წყურია კაც წყალი თქვათ ეხლა ის კი არა რაღაცა წყურია და გიტრიალებს ესე ირგვლივ და ხანაკა ეს მე ვახსოვს ერთ დასასრულებლად მივიდიო და ისა მამა ჩემი იცენებს ხოლმე რომ თურმე ვითვლი ვარ ნახე ეს მამ ვეკითხე მამა ეს რას ნიშნავს ბანაჩანგალი რო ხარ ის მეორე რომ აი რესტორანიანი ეხლა მეორე ეს რას ნიშნავს შიოდა უბრალოდ მე გადაუხია და ვიტყო რომ აი ნახე განახებ შულოში გიტკი რას ნიშნავს ეს პრობლემაა იმიტომ რომ შვილმა მამას უნდა უთხრას რომ მამამ შია და მამა შეიძლება ეხლა არასოდეს ეგეთი რაღაცა ჩემ შორებს არ ყოფილა რომ რაღაცა თქვა მე მეთხოვა და უარი მიმევა მაგრამ ზეგარაც თქვი რომ ფიქრობ რომ აი ეს გაჭირვება ხალხს რაღაცა თარგმნის მეზობლები რომ ამბობენ რომ ვაიმე კარაქს ჭამთ თქვენ და კარაქი რამდენი ხანი არ მიჭამენ ითხოვნება ბავშვი და გონია რომ რაღაცას აშავებს რომ ეს კარაქს ჭამს და ვიღაცა კარაქი არ უჭამია 2 თვეა თქვა მე დარდობდი ხოლმე ამაზე რა ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა სკოთაშორის ეს დასამუშავებელი რომ შენ რაღაცა გაქვს და ვიღაცას არ აქვს და ეს იწვევს მე რაღაცა ხო გამერდა გეჯინოს მაგაზე და ხო მაგრამ ეგ არასწორია რა საბოლოო ჯამში რა მამა ჩემი მუშაობდა და მქონდა კარაქი ვიღაცას შეიძლება მიყიამას ხო და ნახე როგორი რაღაცა არის ესე იგი რაღაც მომენტში
ეგ არის სწორედ ეს მშობელი ეგო მშობლის როლი. მშობელი ხო შვილს არ ეკითხება ხშირად რომ შია თუ არ შია, პირდაპირ თავაზობს საჭმელს. ან ცივა და ჩაიცვი და აცნობს. ანუ შეიძლება აი ეგეც აღზრდის ერთ-ერთი დანიშნულოვანი კომპონენტია რომ შვილს კითხო როცა იცი შე რომ მას შეიძლება სციოდეს კითხო რომ ხო არ ჩაიცმევ რომ შეცივდეს. აი გენიალურ რაღაცა შევესწარი გერმანიაში ფრანკფურტის ციკლის ფესტივალზე ვიყავი და სულ ყვები ხოლმე მშობლებთან რომ ესე უნდა მოიქცეს მშობელი. არ ვიცი ვინ იყო, მაგრამ ნუ ალბათ ესე იყო გაზეთი. ჩემზე მიდის ქალი, მეორე ქალი და ბავშვი. ბავშვი არის ალბათ 1-2-3 წლის სამაკატკატ რაღაცა რომ მაგით მიგორიალობს და წაიქცა. გადასასვლელთან არიან ეს შუქნიშინის დასაწყისი არის. დაეცა და ხოთი იტყვი ფეხი რო გაგირბის რო დედა იქვედგას და მე ხა ნაბიჯი არ გადავდი, იმიტომ ჯერ ერთი ვიცი რომ იქ ესე ბავშვი მოფერება ხო და მე დედა მითქვა და ვიქვედი. დედა მისი დაიხარა, ანუ ბავშვის დონეზე დაიწია ეს პირველი მოქმედება. ეუბნება რომ დედა მე აქ ვარ, ეგ მე მითხარი, მე გერმანული არ ჩემგვერდ ვიცი ყოლას ვათარგინე, 10 სიტყვა სიტყვით მეთქი ხა მოусმნი რას ეუბნება რომ მითხარი მეთქი და ეუბნება რომ დედა მე აქ ვარ, რამე ხო არ იტყინე, ბავშვი ეუბნება რომ აი რა მუხლი ვიტყინე, ჩემი დახმარება რამეში გჭირდება, არა მე თუ ნავთქები, ბავშვი ადგა და უცბად იღიმის და ეს გადაწყავებული მუხლი არაფერი არა, გააგრძელეს ესე სიარული გადასასვლელზეც როგორ მიდიოდა იცი რომ აქ მანქანები გაჩერდნენ ეს ბავშვი დამოუკიდებლად მისეინობს დედა გვერდით მიყვება. უსაფრთხოების გარანტია. ეხლა მე წარმოვიდგინე რომ თბილისში ეს სიტუაცია როგორ შეიძლება მომხდარიყო. პირველი რომ სუშე როგორ უნდა ეცემოდე, შეხელები არ ეცემიან, შეშტერო გავარდება და აი კაცებს ხელში 112 და არეკეთ და რაღაც ხუთებით. ანუ აი ეს ანომალიური გადასვლა. ამიტომ სულ ფიქრობდი ხოლმე რომ მეთქი აი ესეთი მშობელი მეც მინდა რომ ვიყო რამაგრად მოიქცა. ანუ ანი აქ ვარ პირველი და ხე მოქცევა პირველი აქ ვარ გარანტია უსაფრთხოების. მეორე დაუყვავა, მესამე უთხრა რომ გინდა ჩემი დახმარება? ბავშვმა უთხრა რომ არ მინდა, მე თუ ნავდგები და ადგა ფეხით. აგრამა კი არ ტაცახელი. ბავშვი თვითონ ადგა და დადგა და გააგრძელა გზა. აი ამ მდგომარეობას თუ მოახერხებ, იცოდე რომ ყველაზე მაგარი დახმარება შენი მხრიდან იქნება ეს. Ой, გაქროქნა მთელი თბილისი გაჭორა იყო ერთ-ერთი ძალიან ცნობილი სახელმწიფო ვერ ვიცოდეთ ამერიკელი პედაგოგი და ფსიქოლოგი არის ეს ქალი და ესეთი რაღაცა გააკეთა რომ თავის 12 წლის შვილი გაუშვა ნიუ-იორკში ერთი თქვა პირობიდან ბრუკლინიდან მანჰეტენზე სკოლა დადიოდა და მარტო გაუშვა და ამაზე დაწერა თან თვითონ სტატია და ერთხელ ხო ეხლა იფიქრებთ რომ საქართველოში როგორ ადგეში და ჩვენ ქართველები არ არის ეგრეთ ისინი ნიუ-იორკელებიც ამერიკელებიც ზუსტად ეგეთი რეაქცია ჰქონდათ რომ ეს საზიზღარი თან ეხლა ცნობილი იყო ეს რა დედა ეს საშინელი ეს რა გააკეთა ჩამოვართვით დედობა სოცმუშაკებს ეძახიან და რაღაცა და იცი რა ხოლმე დისკუსია მოყვა იგუგლება ეს ისტორია სხვადასხვა სახელმწიფოარი არ მახსოვს მაგრამ მონახავთ ეს ცნობილი кейსი იყო და მე წიგნი დაწერა ამ თემაზე ჰელიკოპტერ მშობლის იდეა რა და როგორ რაღაცა იყო ის ეს აღწერს რომ გაუშვა თვითონ გაყვარა ეხლა დედა იყო და მაინც უმა გაუშვა და მიყვებოდა პროცესს რომ როგორ მიდის შვილ ან უსაფრთხოების გარდა უბრალოდ შვილმა უთხრა რომ მე მზად ვარ გონია რომ 11 წლის კი ვარ 12 წლის მაგრამ შემიძლია ნიუ-იორკში დამოუკიდებლად გადავადგინდე და ესე ცხოვრობდა ეს ტიპი ესეთი იყო რა მივხვდი მე მახსოვს აი სულ ფიქრობ ხოლმე რომ მეთქი როგორ გაბედა დედა ჩემა რომ 91-12 წელია ბათხაბუთქი ისმის რაღაც ხოხტები იარაღიანი ხალხი გარბის და ხელს ჭრიან და რაღაცებს და მე ვთქვი რომ მეთქი ძალიან მინდა რომ ჩემი ოცნება იყო რომ მეტროთი მარტო მე წავსულიყავ და უთხრა რომ გამიშვით მეტროთი მარტო და არ ვიცი რა განაირად გამიშვით მე ეს 11-12 წლის ვიყავი და მარტო გამიშვეს რაღაცა ცხონებულ აპაჩებთან მიმართ ეს რა ჩადებული ჩანთაში სუპი რომ მიუტარო რომ ავადიყო და უნდა და რომ მივდივარ და მაშინ ვიგრძენი, ანუ რამდენიმე წერტილი მქონდა ცხოვრებაში, როცა ვიგრძენი, ყველაფერი შემიძლია. და ესეც გამომდის ცხოვრებაში, აი, სულ მაგ შეგრძნება, რომ რაცაც მე მოვუკიდებ ხელს, თუ მინდა, შინაგანად გამომივა და გამომდის ხოლმე, აი რაღაც ენერგიას ვარჯავ, დროს, რაღაც რესურსს, მაგრამ არ მაქვს შეგრძნება, რომ აი არ გამოვა რა. ეს ერთ-ერთი თემა იყო ეს. რომ მივხვდი რომ რა მაგარი რაღაცა შემიძლია, რომ დამოუკიდებლად წავედი ერთი უბრინდან მეორეში. მეტროთი.
აი არ ვიცი ხა ძალიან მე თვითონვე მიჭირს რომ ჩემ შულს ესე მიუშვო. მაგრამ მე რომ ვიცი ეს რა მაგარი შეგრძნებაა, ჩემ შვილებთან ამას ვიყენებ ხო, მაგალითად ჩემი 8 წლის გოგო რომ მეუნება რომ მე მგონი ვიფიქრე და საკმარისად დიდი ვარ იმისთვის რომ ჯანაშიას ქუჩი და პეტრიაშვილის სკოლაში მარტოვია რომ მეუბნები რომ მეც ვთვლი რომ შენ შეგიძლია ეს. უბრალოდ აი მე მინდა რომ ვნახო და დავტყბე იმითი შენ როგორ ახერხებ ამას და რომ მიდის წინ მე მივხვები უკან და ისიც ბედნიერია რომ მე განა არ ვენდობი უბრალოდ ტყბები ის როგორ მიდის იმითი მარტო მიხვდით და მე ვცდილობ რომ ესე ვასწავლო მან დამოუკიდებელი ცხოვრება რომ შინაგანად ეს მოთხოვნილება მას აქვს ეს მოსწონს რაღაც ეს დამოუკიდებელი ამბავი და სანამ ესე მიათრევ რომ წამოდი და მანქანა დაგეჭერ იმიტომ აი ეს პრინციპი ჯუნგლების მიხვდი აი ხა რეალურად გონებით რომ იფიქრო აი ამ წრეში ამ საზოგადოებაში სადაც უცბად შეუულია ვიღაცა ბავშვი სასიკვდილოდ ცემონი იმიტომ რომ ქურდულში რაღაცა შეეშალა სა აი ხა შემოშუბა აი 14 წლის ბიჭი ყავს საერთოდ არ იცის რა ვარ საერთოდ არ გარტყმაში არა შეიძლება ვიღაცამ ესე რაღაცა უთხრას იმიტომ რომ შეეშალა ქურდულში და არ იცის მე ვიცოდი იმიტომ რომ იმ წრეში ესე ტრიალები და ცხოვრობდი დიდოზე. ესეთია გარემო, მაგრამ შენ ვერ დაიცავ მას მუდმივად. ან უარესს დამართებ, რომ გაუტამასავი გეყოლება გამოგმული, შეიყვან ჯუნგლებში და იმას ეწოდინება, რომ შენს ნაცვლად ვიღაცა ყოველთვის არსებობს და შენ როდესმე ან მოკვდები, ან რაღაცა დაგემართება და დარჩება მარტო. და იტყვის, რომ რა ცუდი იყო ჩემი მშობელი ეს რა გამიკეთა. ეგა ჩვენი შობლის მიზანი ალბათ თუ კი რამე არსებობს არის ის რომ მაქსიმალურად უსაფრთხოდ ვასწავლოთ ცხოვრება ადამიანებს რომ ეს ცხოვრება არის ესეთი ანუ მოგწონს არ მოგწონს მე ბევრი რამე არ მომწონს არ მომწონს ესე როგორ იქცევა ის როგორ იქცევა ესეთია ცხოვრება წიგნი ესე იწერება ყველა თუ იქნება ერთნაირი საშინელი წიგნი გამოვა წიგნი როგორ წერება რომ შენ ხარ ანტაგონისტია იქ ვიღაც მოღალატეა, ვიღაცა ესეთია და რო კითხულობ, ხო მაგრად მოგწონს, რომ აი რა მაგარი სიუჟეტი ჩაიხლათ. აბა ეხლა წაიგიქეთ ისეთი წიგნი, სადაც ისეთი რაღაც რობოტივით გამოძერწილი ადამიანები არიან. დარწმუნებული ვარ, რომ ბოლომდეც ვერ წაიგეთ. ითქვით, რომ საშინელება რა არის. ხო, ინტრიგა თუ არ ჩართე. ხო, ეგრეა. ამიტომ მე ჩემი ასე ვთქვათ, რჩევა ეს იქნებოდა, რომ თუ გინდა იმ ადამიანზე ვთქვათ, იზრუნო აი ესეთი ტიპის მიდგომა მაგარია რა რომ შენ გვერდით ვარ და აი თქვა მელში ასე ვამხო თუ რამე შემილია რა ვიცი თხოვე და ანუ რაღაცა ნაბიჯი მანაც გადმოდგეს ეხა თხოვნაც არ უნდა ისიც არ უნდა ესეც არ უნდა აბა რა